მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. Მე და ჯაბა დღეს ვეცდებით რომ თქვენ საინტერესო საღამო იყოს და საინტერესო ეთერი. Დავიწყოთ პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. Ესე იგი, ქართული საინფორმაციო სივრცე დღეს იყო დაპყრობილი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ლავროვის განცხადების განხილვით. ხო და ერთი პატარა ინტრო უნდა გავაკეთო, სანამ თვითონ ვიდეოს გაუშვებთ, სანამ შეფასებებს გავაკეთებთ. ანუ ხანდახან ძალიან ძნელია ხოლმე ამა თუ იმ პოლიტიკური მოთამაშის ლოგიკის განსაზღვრა, იმიტომ რომ ლოგიკის განსაზღვრისას აპრიორი აკეთებ დაშვებას, რომ ლოგიკა არის. Dar ვერ იპოვი ლოგიკას იქ, სადაც ლოგიკა არ არის. Ძალიან რთულია იპოვო, ეს რთულია იპოვო შავი კატაბნე ოთახში, განსაკუთრებით როცა ის იქ არ არის. ხო, ანუ გარკვეული პოლიტიკური ნაბიჯები ხანდახან იმდენად რთულად ექვემდებარება ანალიზს, რომ უბრალოდ ხანდახან უნდა ვაღიაროთ ხოლმე, რომ არც არაფერი არ არის გასაანალიზებელი, უბრალოდ სისულელესთან გვაქვს საქმე. ეს უბრალოდ პატარა ინტრო იყო. ეხა ორი ნაწილი არის ლავროვის განცხადების. ერთი არის განცხადება იმაზე, რატომ გაწყდა ქართულ-რუსული დიპლომატიური ურთიერთობები და მეორე არის მინიშნება და ასე თქვა, მინიშნება არა, პირდაპირ ტექსტი იმაზე, რატო აღდგა ეხა ფრენები და რატო გაუქმდა ქართველებისთვის უვიზო მიმოსვლა. მოდი ეს ორივე გამოსვლა მოვისმინოთ და უკვე გავაანალიზოთ ამის შინაარსი და ვნახოთ რა რეაქციები მოყვა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. Როგორც ცნობილია, ცოტა ხნის წინ ჩვენს ქვეყნებს შორის პირდაპირი ავიაფრენები აღდგა. Ასევე ხელი მოეწერა უვიზო მიმოსვლას საქართველოს მოქალაქეებისთვის. Ხედავთ თუ არა დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას ახლო მომავალში? Дипломатические отношения разрывали не мы, это была инициатива режима Саакашвили. Дипломатиური ურთიერთობები ჩვენ არ გაგვიწყვეტავს. Ეს იყო სააკაშვილის რეჟიმის ინიციატივა, რომელმაც ამერიკის შეერთებული შტატების წახალისებით ხელი აღწია საკუთარ მოქალაქეებზე, ოსებზე. ხელი აღწია შვიდობის მყოფელთა წინააღმდეგ და როცა ღირსეული პასუხი მიიღო, თავისი სრული პოლიტიკური და სამხედრო მარცხის კომპენსაცია ანტირუსული ქმედებებით დაიწყო. ჩვენ არასოდეს გქონია ნეგატიური დამოკიდებულება ქართველი ხალხის მიმართ. ჩვენ ნამდვილად გვიყვარს ქართველი ხალხი. ხოლო რუსეთის ისტორიაში და საბჭოთა კავშირის ისტორიაში ჩვენი ხელოვნების, კულტურისა და მეცნიერების ისტორიაში ქართველებს განსაკუთრებული ადგილი უჭირავთ. Ძინა занимает особ. Мы когда увидели, что нынешнее правительство в Тбилиси заинтересовано в нормализации отношений. Როდესაც დავინახეთ, რომ თბილისის ამჟამინდელი ხელისუფლება დაინტერესებულია ურთიერთობების ნორმალიზებით, თუმდაც უბრალო ადამიანების ინტერესების გამო, რომლებსაც სურთ ერთმანეთთან ურთიერთობა, ის რომ ერთმანეთს ეწვიონ ჩვენს ქვეყნებს როგორც ტურისტები, სურთ ბიზნესის კეთება, ჩვენ შევთანხმდით ბატონი ღარიბაშვილის მთავრობასთან ფრენების განახლებაზე და გაუქმდა სავიზო რეჟიმი. ვინაიდან რუსეთის მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი უკვე საკმაოდ დიდი ხანია არსებობდა და ბევრმა მოქალაქემ გამოიყენა იგი, მაგრამ ახლა ორმხრივობის საფუძველზე საქართველოს მოქალაქეებს ქალაქებისთვის უვიზო რეჟიმის შემოღება და საჰაერო კომუნიკაციების დამყარება, რა თქმა უნდა, ჩვენს ურთიერთობას ბევრად კომფორტულს ხდის. იზრდება ავიარეისების რაოდენობა, ფართოვდება პირდაპირი ფრენების გეოგრაფიაც, იზრდება სავაჭრო ბრუნვა. ჩვენთან დიდი პოპულარობით სარგებლობს ბევრი ქართული ტრადიციული საექსპორტო პროდუქტი: ღვინო, ბორჯომი და მრავალი სხვა. კარგი, ეხა პირველი, შეიძლება ბევრს გასაკვირა, თუნდა მოვიყვანო ეხა ჩვენი უმაღლესი მხედართმთავარის და პრეზიდენტის სალომეს ციტატა, რომელიც ამბობს, რომ მე მაგალითად ჩემ პრაქტიკაშიო ყველაზე ძლიერი დიპლომატი, ვინ ჩემ ხვედრია, არის ლავროვიო. ხანდრე თქვა მე როგორ ხვასუს, ხო? Ну, ეხა სალომეს რეკომენდაცია დიდად არავის პოზიტიურად არ წარმოაჩენს, მაგრამ ლავროვის მიმართებაში ეგეც რო ამბობს სალომეც კი, ну, ღია რუსოფობი და ასე შემდეგ. ეგ კარგად აჩვენებს იმაზე, რომ ეს არის მაღალი კლასის დიპლომატი. ანუ ყველაფერს, რასაც ლავროვი საჯარო სივრცეში ამბობს, ეგ არის 9-ჯერ აწონილი და ეგ არ არის, რომ აი რაღაც ემოციები გაექცა, ან უბრალოდ რაღაცა თქვა. ყოველთვის დიპლომატის ხელოვნება არის, რომ არაპირ, ну, ორი მნიშვნელოვანი თვისება აქვს დიპლომატს. არაფერს ისეთი არაფერი არ თქვას, რაც მე პირდაპირ ვალდებულებას აკიდებს მის ქვეყანას.
და მეორე ისეთი ენით ისაუბროს, რომ სწორი მესიჯები გააჟღეროს, ანუ გასაგები უნდა იყოს, რა მიმართულებით მინიშნებები კეთდება, ანუ დიპლომატი არის მინიშნებების და გარკვეული, ასე ვთქვათ, ტენდენციების გაჩენის ხელოვნება. Რა ითქვა ლავროვის მხრიდან ამ ინტერვიუში? Პირველი, გაკეთდა აქცენტი კონკრეტულად სააკაშვილის რეჟიმზე. Ანუ იქ აქცენტირება მოხდა არა საქართველოზე, როგორც სახელმწიფოზე, მაგალითად, როდესაც საუბარია ხოლმე უკრაინაზე, რუსები ეგრე არაყენებენ, რომ აი მხოლოდ ზელენსკის რეჟიმი, ან მხოლოდ პოროშენკოს რეჟიმი. Არა, ისინი ამბობენ, რომ აი უკრაინამ გააკეთა, უკრაინასთან გვაქვს კონფლიქტი, უკრაინამ აირჩია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აქ არის მითითება კონკრეტულ. თან მან თქვა სააკაშვილის რეჟიმი. ეგ ეხა ლავროვი არ არის სუსტი დიპლომატი, სხვადასხვა შენაც მოიყვანე სალომესი, მე თუ სწორად მახსოვს, მაშინ სალომე იყო ოპოზიციაში. Da, mi mgoni tabulas eterchi tkva, mi mgoni kitkhes ro vis miichnev qolas da eseti gabadruli sakhi tkva, es siamovnebi dagnishna Lavrovio da. Ekha chota echumebareba Salome migive tkos, es is Salome agar aris ukve sva Salomea, magram am tarperi araqldeba Lavrovs, kho Saakashvilis rejimi. Anu nakhe es rogori khazgasmari Lavrovi artsert sitkva shemtkhovit arambobs. ეს ქართველი ხალხის ნება არის, ანუ რეჟიმს როცა ამბობს, ის გულისხმობს, რომ ის ყველაფერს აკეთებდა, მათ შორის ქართველი ხალხის ნებით კი არა, ნების საწინააღმდეგოდ და ხალხის ნების დადგმულით. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ეს გზავნილი, რაც ისმის რუსეთის ხელმძღვანელობისგან, მაგრამ აქ როგორ არის გაგებული? მაგაზე გადავალთ, აქ როგორ გაიგეს. ხა არის მეორე კიდე ძალიან საინტერესო რაღაცა ითქვა, რომ ესე იგი ორმხრივი ფრენების აღდგენას და უვიზო რეჟიმის გაუქმებას რა უძღოდა წინ? ლავროვის ასე ვთქვათ ფორმულება არის შემდეგი: ჩვენ დავინახეთ, რომ საქართველოს ხელმძღვანელობას უნდოდა ნორმალიზება, თუნდაც ცალკეული, ანუ ჩვეულებრივი ადამიანების სასიკეთოთ, ანუ ეგ არის მითითება, რომ შეიძლება ხო ძალიან არ უყვარდეთ, მაგრამ საკუთარი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე ხდებიან, რომ ეს ჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა კუთხით ოცნების რაღაც გარკვეული დაცვაც მოხდა ამ ფორმულირებით, რომ მაგათმა უბრალოდ თავის მოქალაქეებზე იფიქრეს, მაგრამ ინიციატივის გამოჩენა თავიდან ბოლომდე მიეწერა მაინც ოცნებას. Ანუ ითქვა, რომ ადეკვატურად, ანუ სააკაშვილის რეჟიმისგან განსხვავებით, როცა აქ დავინახეთ სურვილი, რომ ელემენტარული მაინც დალაგებულიყო, ჩვენ გადავდგით შემხვედრი ნაბიჯი. და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიხვდეთ, რომ რუსები ამით რასაც აფიქსირებენ, არის შემდეგი, რომ ეს არ არის ერთადერთი ნაბიჯი, რომელიც არის კეთებადი. ანუ სადამდეც ქართულმა, ასე ვთქვათ, მართველმა ძალამ გამოიჩინა ინიციატივა, იქამდე მოხდა საპასუხო ნაბიჯების განხორციელება. რა შეიძლება აი თეორიულად იყოს კიდევ დამატებითი ნაბიჯები, ხო? ჩვენი მხრიდან. ხო, ჩვენი მხრიდან. ეს უკვე აი ჩვენი განხილვის საგანი უნდა იყოს და პირველი მაგალითად რაც შეიძლება, რაზეც მოლაპარაკებები ჩემი აზრით ძალიან დიდი ხნის წინ უნდა დაწყებულიყო მოსკოვში. ეს არის შემდეგი. წინაპირობების გარეშე და ჩვენი მხრიდან ვინმეს აღიარების გარეშე, იმის დათქმით, რომ აი რაღაცაზე უბრალოდ ვერ თანხმდებით, საქართველოს არასდროს არ აღიარებს არც აფხაზეთის და არც სამაჩაბლოს დამოუკიდებლობას, მაგრამ არის ობიექტური მოცემულობა, რომ საზღვარზე ხალხს რეალურად იქ ხო არის შექმნილი საზღვარი კანონის დარღვევით, საერთაშორისო სამართლის დარღვევით, მაგრამ არის საზღვარი, რომლის გადაკვეთაზე ძალიან პრობლემები ექნებათ, მათ შორის ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ ამ საზღვართან, ხო? იგივე ახლა დაუშვათ სამაჩაბლოში საოკუპაციო ხაზი რაც არის, იგივე ენგურზე, ხო? ჩვენ რო დავიწყოთ მოსკოვში საქართველოს წარმომადგენლებს ჩავიდეს და აფხაზების მხრიდანაც და ოსების მხრიდანაც ვინმე ჩავიდეს და დავიწყოთ მოლაპარაკება უსაფრთხოების გარანტიებზე, იმაზე, რომ იქ ხალხს აღარ იპარავდნენ
ციხეში არ ყრიდნენ, მერე ამაზე რაღაცა გამოსყიდვის ან რაღაცების მრავალთვიანი პროცედურები არ ყოფდა. მოდი შევთანხმდეთ, რომ ხა ადამიანი რო ცხოვრობს ამ ადგილას, სადაც ამ ომის შედეგად ხაზი გაევლო და რავი, აქეთ სახლი უდგას და იქით ყანა. გაზაფხულზე მიწა დაამუშავა და შემოდგომაზე მოსავალი იქით დარჩა. მოდი რა ამ ადამიანის დევნას თავი დავანებოთ და ელემენტარული რაღაცა მიმოსვლის წესები დავარეგულიროთ, იმიტომ რომ აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან ჩვეულებრივად ხა ვინმე რო ავად გახდება აქ მოყავთ და ეგ ყველა მიცის, განათლების მისაღებად აქ ჩამოდიან, აქიდან იქით გადადიან ხალხი, რომელსაც იქ კარმი დამოდარჩა აფხაზეთში მაგალითად, ან ნათესავები ყავს, ამიტომ აი ეს ჰუმანიტარული თემა ისე რომ ჯერ იმ თემას არ შევეხოთ, რაც ძალიან რთული დასალაგებელია. Ეგ რო დავიწყოთ მაგის კეთება, ეგ მარტივად მოგვარებად იქნებოდა და როგორც მინიმუმ საოკუპაციო ხასთან ვინ ცხოვრობს, ან როდესაც იკეთება ხოლმე ენგურზე გადასასვლელი, რავი ხა ვიცნობ ადამიანებს, რომლებსაც მან ფეხით გატოპვა მოუწიათ მდინარეში და რო ელოდები ყოველ წამს, რომ შეიძლება იქ ტყვია გავარდეს და ვიღაცა მოგარტყას და რავი შეიძლება მოკლას. აი ეგ რომ მოიხსნას ისე რომ თან რავი არაფერი ვალდებულების აკიდება ჩვენი ქვეყნისთვის არ ხდება, ანუ არაფერს არ აღიარებ, არაფერზე ხელს არ აწერ, ეგ არის ელემენტარული ჰუმანიტარული თემა. ეს შეგვიძლია რომ დავალაგოთ და მე ვიცი ხა რომ შენ შეხება გაქვს ხა რეგიონთან და ეგ ერთ-ერთი ისეთი საკითხი იქნებოდა, რაც ცოტა ხალხს ამოასუნთქებდა. მე აი ამოასუნთქებ და ნამდვილად, იმიტომ რომ ორი წლის წინ იყო ადამიანები რო იქიდან გადმოდიოდნენ, მე მგონი პენსიის ასაღებად და ხიდი დაკეთილი იყო, იმიტომ რომ არ არის მოგვარებული ეს ყველაფერი და ნუ ენგური უნდა გადმოეცურათ ხამე, მდინარე იყო ადიდებული და ადამიანი დაიღრჩო. მე მგონი ორი თუ არ მახსოვს. მოხდა ეგეთი ტრაგედია, ხო? ეგეთი ტრაგედიები ხდება, იმიტომ რომ არ არის ეს ყველაფერი მოწესრიგებული და ადამიანები რა ვერ ახლა ესე უწევთ მართლა ესეთ რეჟიმში. ეს ჩემი აზრით მე აბსოლუტურად გეთანხმები, რომ რა თქმა უნდა ეხა აქ ეს პროდასალური ძალები და პროპაგანდა საკეთესე აყენებს, რომ აზრი არა აქვს. ანუ საკეთესე აყენებენ, რომ აბა ჩადი, მიდი, მოელაპარაკე, დაგიბრუნებს ტერიტორიას. ანუ ესეთ აზრს ქმნიან, რომ რუსეთთან პირველივე დიალოგი ტერიტორიული მთლიანობის პრობლემის რეალურ დაძრას საკითხისა თუ არ გამოიჩვევს, ესე იგი აზრი არა აქვს. და სიმბოლოში ეგეთი ილუზიების გაჩენა საზოგადოებაში ემსახურება იმას, რომ ხო, ნუ ეხლა თუ ვინმე ჩავა მოსკოვში, თუ ის ჩამოვა, მნიშვნელობა არ აქვს, სად მოხდება შეხვედრა, რა თქმა უნდა ესე მარტივად არ მოხდება და უნდა დავიწყოთ ამაზე. პირველი უნდა დავიწყოთ იმაზე, რომ აი მოდი იმაზე შევთანხმდეთ, რომ ადამიანები არ მოიპარონ ხაზიდან, ან რაღაცა არ მოუწიოთ ენგურის გადაცურვა. ეგ ხო არ არის ესეთი რთული საკითხი. მეორე ხა რაც არის მაგალითად დევნილების დაბრუნებაზე, იქ ვინც ეგ არის როგორ ესე დევნილების დაბრუნება და ასე შემდეგ, ეგ არის კომპლექსური საკითხი, რომელსაც უნდა მიხვიდე. ანუ დავუშვათ კითხვა, კიდევ მაგით ვერ დაიწყო. ხო, აი დავუშვათ კითხვაზე, დევნილები ბრუნდებიან, დავუშვათ მაგ თემაზე ვიწყებთ მუშაობას, ხო? რთული ასე თქვათ ძალიან პოლიტიკური კონტექსტის გარდა მაგას აქვს პრაქტიკული კითხვები. მაგალითად, უმეტესობა ვინც იქიდან ახლა გამოიქცა, იმათ სახლებში ცხოვრობენ აფხაზები. როგორ ხდება ამათი იქ დაბრუნება? რამდენიმე ვარიანტი, ანუ ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ამიტომ ეგ შეუძლებელი არა, შესაძლებელია, ოღონდ მაგისთვის უნდა ნება იყოს, აი როგორ ვაკეთებთ, ხო მაგას? არის რამდენიმე ვარიანტი. შეიძლება ჩვენმა მთავრობამ იქ ვინც ცხოვრობს ახლა იმას რაღაცა კომპენსაცია მიცეს, იმიტომ კი არა რომ რაღაცა აი სამართლიანობა აღდგან რაღაც, არა, უბრალოდ აი ეს ადამიანი იქ თუ გვინდა რომ დავაბრუნოთ, გასაგებია რომ იქ ახლა ვინც აფხაზი ცხოვრობს, იმას არავინ არ გამოაგდებს იქიდან, თავისი მთავრობა ვისაც ის აღიარებს, ხო? აი შენ შეიძლება არ აღიარებ, მაგრამ ის აღიარებს, ის თulis რო დამოუკიდებელია, იმის თავრობა იმას იმ სახლიდან არ გამოაგდებს, ამიტომ შეიძლება რაღაცა კომპენსაციის თემაზე შეთანხმდე, რომ ან იმას რაღაც შეიძლება იმავე სახლში ვერაბრუნებ ამ ადამიანს, მაგრამ ამას აუშენო იქ რაღაც. შეიძლება რაღაცა კომპაქტური დასახლებები გაჩნდეს, ხო? ანუ აქედან თუ რაღაცა რაოდენობა ადამიანი ამბობს, რომ მე მინდა აფხაზეთში დაბრუნება
და საერთო პროგრამა გვაქვს, რომ ვაბრუნებთ ამ ხალხს. შეიძლება რაღაცა ან სოფელი იყოს, რომელიც დაცლილია, ან საერთოდ ისეთ ადგილზე, სადაც შეიძლება რაღაცა ეკონომიკური აქტივობის წარმოება, ახალი დასახლება გაჩნდეს, ან შეიძლება უკვე არსებული იმის კომპენსაცია. ანუ ეს არის ძალიან კომპლექსური თემა. შეიძლება ეგ ყველაფერი ერთად იყოს საკეთებელი, მაგრამ ამაზე ხო მუშაობა არ მიდის. მუშაობა მიდის, რომ ან იქიდან კაპიტულაცია გამოაცხადონ, ხელები აწიონ, დაგნევდეთ და მერე დაუფიქრდებით საერთოდ დაველაპარაკებით. თუ არა, რაც დასაგებია. ან პუტინმა უნდა თქვას, რომ ერთ დღესაც უნდა გამოვიდეს და ბრიფინგი და თქვენია. აჰა. აი ეგრე აყენებენ ეს. არა, ესე როგორ აყენებენ, ეგ რომ მოხდება, ესენი კიდე შეაგინებენ და შევლენ. ანუ ის უნდა ჩაჩმორდეს ცოტა, ესენი უნდა შე ხო. ცოტა აი როგორი საკითხია ჩემი აზრით, იცი, ყველა თანხმდებით, რომ ტერიტორიული მთლიანობა არის უმთავრესი ჩვენი პრობლემა. Ну, მე ფიქრობ, რომ აი მაინც რეგიონი მაგის გარშე სხვა პრობლემებს არის, დემოგრაფია უფრო ასე ვთქვათ, ეკონომიკურ თემას, დემოგრაფიას არაფერს არ. მაგრამ ჩვენ საერთოდ საქართველოს ქართულ პოლიტიკურ სპექტში მაგ თემას ლაპარაკი არ მიდის. ანუ მიდის მარტო რა კონტექსტში? სპეკულაციების წილში, რომ რუსეთი ოკუპანტია, ა დიალოგი წხებ, როგორ გიბრუნებს ტერიტორიას? არა, მაშინ რა აზრი აქვს დიალოგს? აი ესე მიდის, ხო? ეხლა ჩვენ რაზეც ლაპარაკობთ, რომ როგორ კვატი ქვიღაცა ცხოვრობს, ეს უკვე არის დეტალურად, ანუ სიღრმისეული საუბარი, მაგრამ აი ჩვენ ნახე მაგ თემებზე ქართულ პოლიტიკურ სპექტში წელიწადში ერთ-ორჯერ აქტიურდება ხოლმე. ერთი მაგალითად გუშინ 27 სექტემბერი იყო და სოხუმის დაცემის დღე და მაგ დროს რა თქმა უნდა ყველამ უნდა ილაპარაკოს მაგ საკითხზე, აბა როგორ შეიძლება ეხა 27 სექტემბერი თარიღია და ოღონდ მარტო ზოგადი ფრაზები და ყველა მხარე თავის სპეკულაციებიდან გამომდინარე, ხო? ან აგვისტოში, როცა ასე ვთქვათ, იქ აფხაზეთის ომის დაწყების დღე როდესაც არის, ან აგვისტოს ომის, ხო, ანუ თარიღები როცა არის, ტრაგიკული დაიწყო, დასრულდა, ამ დროს ეს შეიყვანეს, იქ რაღაცა თვითმფრინავი ჩამოვარდა, ერთ დღეს ბევრი ადამიანი დაიღუპა, ანუ რაც გონებაში დაიდექა, რომ აი ეს და მარტო ოღონდ შინაარსობრივი განხილვა. არა, შინაარსობრივი, მაგაზე მედის, რომ ოკუპანტია, კამათი. აი კომერციულ თემაზე რო გადავიყვან და აი ბიზნესის ენით რო აუხსნათ ხალხს, რაც გულისხმობთ, რა უფრო გასაგები იქნება. აი წარმო დინოთ, რომ მე ვარ მაგალითად ბიზნესმენი, რომელსაც აი მინდა, რომ რაღაც 5000 მანქანა მინდა შევიძინო რაღაცა ავტომწარმოებისგან, ხო? აი პირობითად რაღაც ჩინური ავტომწარმოებელია, აქ მინდა რაღაც დიდი ტაქსოპარკის გაკეთება და მინდა, რომ აი 5000 ავტომობილი ჩამოვიყვანო, ხო? ვიღაცა ხ მოლაპარაკების პერიოდში ვიღაცამ რომ მითხრა, რომ აი ეგრევე 5000-ის ერთფაშა თუ არ ყიდილობ, საერთოდ მოლაპარაკებას აზრი არ აქვს. ეგ ხო ეგრე არ არის, ანუ სინამდვილეში ხა მე როგორ უნდა მიუდგე როგორც ბიზნესი, ანუ მოდი აი სატესტო ვერსია შევიძინოთ, აი 5 წელს შევიძენთ, შევხედავთ საერთოდ მოლაპარაკება როგორ ხდება, ტრანზაქცია გავიდა თუ არა, თქვენ რამდენად ასრულებთ დროში ჩვენს შეთანხმებას, რაზეც შევთანხმდით ის დროზე მოგვაწოდეთ თუ არა, ხო? მეორე მხარეც უყურებთ დროზე გადავიხადეთ ეს ფული თუ არა. ანუ კომერციულ თემებში მაგალითად სანამ საუბარი მიდის ხოლმე რაღაცა გიგანტურ პროექტებზე, როგორც წესი მხარეები იწყებენ ელემენტარულზე მოლაპარაკებას, რომ აი მოდი ერთმანეთ შევამოწმოთ, აი ამდენზე თუ შეგვიძლია მოლაპარაკება, მე ცოტა დავუმატოთ და სადამდეც ორივე მხარის ადეკვატურობა და აღებული პირობების შესრულების დინამიკა მიყვება, იქამდე მიდის ხოლმე ეს თემა. აი დავამატეთ მაგალითად კიდე, აი შემდეგი ეტაპი რა შეიძლება იყოს? შემდეგი ეტაპი წესით უნდა იყოს აფხაზეთის რკინიგზის გახსნა. ეს რას ნიშნავს? რუსეთისთვის საჭიროა ჩრდილოეთ სამხრეთის კორიდორი. საქართველოს და სომხეთის გავლით ირანამდე სატრანსპორტო კორიდორი არის რუსეთის სტრატეგიული ამოცანა. ეხლა მაგ კორიდორს იყენებს კასპიის ზღვაში ტვირთავს გემებზე და მე ამ გემებს ჩააქვთ ირანულ პორტებში, მაგრამ სახმელეთო კორიდორი თუ უნდა რომ ქონდეს, არის ეს. და სომხეთისთვის ეგ არის სასიცოცხლო თემა. აი რუსეთს თუ უნდა რომ სომხეთთან ურთიერთობა დაალაგოს და ასევე ირანისთვის. და ასევე ირანისთვის ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. სომხეთისთვის ეგ სასიცოცხლო ეკონომიკური თემა. ჩვენთვის რა არის ამაში კარგი? პირველი, აი ბანალური რა, ჩვენ თუ ვაპირებთ მართლა აფხაზებთან ერთად ერთ სახელმწიფოში ცხოვრებას, სანამ აი ესე ღობის აკეთიკით ზივართ და ერთმანეთს ეჭვის თვალით უყურებთ, ეხა პირველი ვინ გაისვრის? არაფერი მაგითი არ გამოვა. სანამ აფხაზები და ქართველები, რუსები და ქართველები არ დაიწყებენ ერთად სწავლას, ერთად ვაჭრობას, ერთი ოჯახების შექმნას,
ერთ რაღაცა სივრცეში ყოფნას, ერთმანეთთან ლაპარაკს. Sanam ეს ხალხი ერთმანეთში მიმოსვლას არ დაიწყებს და ეკონომიკური აქტივობა, ეგ არის პირველი რითიც ეგ შეიძლება დაიწყოს, მაგრამ არაფერი არ გამოვა. Საერთო ინტერესები თუ არ გაჩნდა, ერთმანეთს თუ არ დავჭირდით, ну, რა თქმა უნდა, ეგ პლუსი კიდე ის არის, რომ ეხა მაგალითად სამეგრელო და ზუგდიდი მაგალითად ჩიხი რო არის. Da, economicuri active, ca rare. Ho, eg, magalita, im region sa zan, sa adgeba, im toro, aia sa transvizit o funcție astu șeidzens. Sa cartul, că in există se zan, mișno luvania, ce ni-i, cu ecnis, buget istus mișno luvania, ce ni-i, cu ecnis, usap, tu ebi istus mișno luvania, im toro, tu, rusetis, cdiloi, samhretis, economicuri coridoriari, sa cartul, gauli, tați obili. Mașina, ak საქართველოში რაღაც რაღაც შემოვარდა, ტანკები შემოიყვანა და რაღაც აფეთქდა და იქ რაღაცა გაფუჭდა და ხიდი ჩამოინგრა და ეხა ჩვენ მერე კორიდორი ავაფეთქეთ, ეგ ნაკლებად აწყობს. Ანუ თუ იმისი ეკონომიკური დაინტერესებაა, რომ საქართველოსთან მას ნორმალური ურთიერთობა ქონდეს, ეგ არის ერთ-ერთი დაცვის მექანიზმი. Რუსეთის მიმართ რო კითხულობთ, რა რა დაგვიცავს, ხო? Და ვიღაცა ეგრევე პასუხია, ნატო დაგვიცავს, ბიჭო, რავი, არ გიღებენ ამ ნატოში. Რაც ეხა მე და შენ შეგვიძლია, ჩვენ ქართველებს შეგვიძლია გავაკეთოთ ისეთი, რომ აი ალბათობა იმისი, რომ აქ რუსული ჯარი შემოვარდეს, კი არ გაიზარდოს, არამედ შემცირდეს, არის ის, რომ ისე დავალაგოთ რუსეთთან ურთიერთობები, რომ აქ ომი არ აწყობდეს. Და მაგის ერთ-ერთი თემა არის აი ეს ეკონომიკური თემა. Და ამ კონტექსტში ვაჭრობა შეიძლება ძალიან ბევრ რაღაცას. Აი ეხლა ამ ყველაფერს რომ მიუყვებით, ანუ ეს გამომდინარეობდა. Ეს ჩვენაზეც საუბრობთ, ეს არის ჩემი აზრით ლოგიკური მსჯელობა. Ყველა ნორმალური სახელმწიფოს პოლიტიკური ელიტა, გინდა ოპოზიციური და გინდა სახელისუფლებო, ამ კუთხით უნდა მსჯელობდეს ამაზე, რომ აი გავიგეთ, რომ ეს ნაბიჯი გადაიდგა ნორმალიზაციისკენ, შედგა. Შემდეგი ნაბიჯი რა შეიძლება იყოს ნორმალიზაციაზე? Რა შედეგი მოყვა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში? Მოდი ახლა ჩვენ ნახოთ ქართულ პარლამენტში რა დაატრიალეს ამაზე და დაცემა. კარგი, კითხავთ ერთ განცხადებას. არ ვიცი, იცით თუ არა ლავროვის ბოლო განცხადება, იცით ბატონ გიორგი? Არა, მე წაგიკითხავთ. Როდესაც დავინახეთ, რომ თბილისის ამჟამინდელი ხელისუფლება დაინტერესებულია ურთიერთობების ნორმალიზებით, ჩვენ შევთანხმდით ბატონი ღარიბაშვილის მთავრობასთან ფრენების განახლებას. Ანუ რატო ვამბობ ხა ამას? ესე იგი, ლავროვი, რუსეთის ხელისუფლება პირდაპირ საუბრობს თქვენს ხელისუფლებასთან. Სხვა შეეს, როდესაც ჩვენ ამას ვამტკიცებთ ხოლმე ოპოზიციაში, თქვენ ამბობთ უმრავლესობა, რომ ეს არის ტყუილი. Აი ამ ფონზე, როდესაც ცების გადაწყვეტილება იყო ეროვნული უსაფრთხოების წინააღმდეგ, კი ბატონო. ამიტომ მე მაინტერესებს ბატონ მიხეილ, თუ შეიძლება ერთი თუ დავასრულებ კითხვას. გავიგე, ერთი წამით კი დაგასრულებინე. კი ბატონო. ერთი წუთი მადროვეთ. მიუხედავად იმისა, კადროვეთ მიუხედავად იმისა, რომ სრულიად უადგილოდ დასმული კითხვა, კომენტარებიც იმიტომ რომ დაკითხვა, ანუ საერთაშორისო სავალუტო ფონდის საერთაშორისო სავალუტო ჩერებასთან დაკავშირებით და ცების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ბატონ მიხეილ. ერთი წამით გამიგე. Არა, რა სიშტავს, რა არის უადგილოს ფინანსთა მინისტრის და ერთი წამით ეხლა სინამდვილეში ეს არის საკუთარ თავს ამხელს. იმიტომ რომ აღმოჩნდება ხოლმე რომ თქვენ და ლავროვი ერთი და იგივეს ლაპარაკობთ. მოგეწონათ ბატონ მიხეილ. მე არ თანხმდები ლავროვი ლაპარაკობთ. თქვენ თანხმდები ბატონ მიხეილ. თქვენი განცხადება და ლავროვის ამიტომ მიხედავთ თქვენ საქმეს. სინამდვილეში ეს არის პოზიტიური ცვლილება რომელიც ამ ქვეყნის კეთილდღეობას ხმარდება და გინდა არა, აი აქ პროექტი რაც არის წარმოდგენილი და გინდათ ქნათ ყველაფერი. დიახ, რომ საზოგადოებამ ყურადღება, საზოგადოების ყურადღება გადაიტანოს სრულიად სხვა საკითხზე. ისეთ საკითხზე. ლავროვის განცხადება იყო დღეს ძალიან ძიმე, რომელმაც პირდაპირ სხვა შემდეგი რა, რომ თქვენთან შეთანხმებით მოხდა ფრენების აღდგენა. მე იყო ცების გადაწყვეტილება ეროვნული ბანკის ბატონ მიხეილ და მე მეკითხები ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. Zime განცხადება იყო, ანუ ნახე რა მოიკითხა, რუსეთმა დაინახა, რომ საქართველო მზად არის, ნუ რაღაც ნება არსებობს ურთიერთობების დალაგების და დაულაგებლობის გამო ომი ჰქონდა და სამი ომი, სამივე წაგებული დამოუკიდებლობის მერე და ტერიტორიული დაქუცმაცება და განადგურება და უბედურება და ამის დალაგება უნდა და მე შეფასება არის ამ ნაციონალისტს რომ ეს ძიმე განცხადება. Არა, მეორე მხარეც როგორ პასუხობ? მეორე მხარე ლავროვი თქვენ კენ არის? Არა, შენ კენ არის ლავროვი? არა, შენ უყვარხარ ლავროვი. შენ თავარი უბედურება ეგ არის. აი ეს ახლა არის სიშტერის პიკი არის რა. აი ნახე მანდ
კითხვა დაისმის ეგრე, რომ ჯო თქვენ ამ ორივე ძალას, თქვენი კონკრეტული პარტიული ინტერესის გარდა საერთოდ რამე განახულებთ? ხო, ეგ ოცნებასაც ისევე ეხება, როგორც ნაცებს. ნაცების პარტიული ამოცანა არის, რომ ოცნებას შეტენოს მაქსიმალური რუსეთუმეობა. Oțnebis pasuhi ari ara სახელმწიფოებრივი შეხედულება, რომ აი რაღაცა პოზიტივი მოხდა, ხო? Ამბობ რომ პოზიტივი მოხდა, ანუ შენ თვითონვე შენი პარტიის პოზიცია ხო არის, რომ ფრენები რო აღდგა და უვიზო რო მიეცათ ქართველებს, ეგ არის კარგი, შენი პარტიის პოზიცია ხო არის ეგ? Ამბობ რომ კარგია. Da, rogeobnebian, ro, eg, rato shetanxtit rusebtan, magaze rato gemartheba, o, aime de da, ara Lavrovi chemken ar ari, Lavrovi shenken ari, shen tsiskvilze asqavt, tqavt, bichu, ravi, datsqnardi ra. Sheni partiis daminuseba, imis rakvia, natsevis partiis daminuseba, ki arari mishnoveli, mishnoveli ara sakartvelos interesebi. Tu eg, ro prenebi aghdga da uizo mohta. Ეგ არის კარგი მოვლენა, მაშინ თქვი რომ არის კარგი მოვლენა და ვერ მაშინ ვერ უნდა გამინუსებდეს შენ ნაცი, თუ ეგ კაი მოვლენა, თუ ეგ ცუდი მოვლენა, თუ ლავროვმა თქვა რომ აი ქართველებთან მოვილაპარაკეთ და კარგია რომ აღდგა ფრენები და შენ თუ მაგაზე ეს გემართება, მაშინ არ უნდა აღგედგინა ფრენები. ეგ თუ ცუდია, მაშინ რავი, ფრენების აღდგენა ცუდი ყოფილა, ხო? ანუ მაშინ ნაცები მართალ, ანუ ერთადერთი მიზეზი, რატომაც ნაცები ამ ქართულ ოცნებას ეზე აკაჩავებენ ბოდიში სლენგისთვის, არის აი ამათი ეს, ვაიმე დედა, არა, ლავროვი ჩემკენ არ არის, ლავროვი შენკენ არის, ლავროვი იქ მოსკოვში ზის და ფიქრობს, რომ როგორ აუწიოს ნაციონალურ მოძრაობას რეიტინგი, ამიტომ მე და ლავროვი რო შევთანხმდით, რომ უვიზო გაგვეხსნა, მაგაზე გამოდი და ამბობს რომ მე და ეგ შევთანხმდით რომ უვიზო გაგვეხსნა, რაც არის ცალსახად ნაციონალურ მოძრაობას ხარჯი, რას ბუდიალოთ? საერთოდ აი რუსეთთან ურთიერთობის საკითხზე როცა იწყება ლაპარაკი, ნაცებს ქართული უცნება ხმას არ უნდა აღებინებდეს, იმიტომ რომ ესენი ცხრა წელი მართავდნენ ქვეყანას და რა პოლიტიკაც ამათმა გაატარეს რუსეთის მიმართ, ამან საქართველოს მოუტანა მხოლოდ ზიანი. Veraun ver metqvis ro aman ramie chventvis sasiketo shedegi ikonia natsional mozdroba 9 tseli martavda kveqanas Saakashvili 10 tseli iqo prezidenti kho orjer airchis anu ushedego aghmochda shesabamisat rotsats sheni politika ari eseti absoluturat uku efektis da kveqnistvis damazianebeli shen ra moraluri upleba gak elaparako იმ ხელისუფალს, რომლის პოლიტიკამაც პირიქით ჩვენ ხო გვახსოვს საბარგო თვითმფრინავებით გამოძევებული ქართველები იქიდან. კარგი იყო? Და ეხა მოხდა პირიქით, კაცო, აღდგა უვიზო მიმოსვლა, აღდგა პირდაპირი ფრენები. ეს როგორ უნდა უკითხავდეს მორალს, ხელისუფლებას და ხელისუფლება როგორ უნდა იყოს თავის მართლების რეჟიმში და თან ეს ქართული ოცნება ამათ რეალობის აღქმა არა. ბიჭო, არჩევნები მოიგე, თავარი დაპირება ყველას ახსოვს მარტო სამართლიანობის აღდგენა და აი მაგაში გადაგვაგდეს. მეორე დაპირება ხო გვახსოვს? Ეს იყო რუსეთთან ურთიერთობის დალაგება. ფარსი აღმოჩნდა ისევე როგორც სამართლიანობის აღდგენა, იმიტომ რომ ფორმალურად შექმნეს აბაშიძე კარაცინის ფორმატი, რაღაცა იფაფხურეს, მერე გაიყინა, ვერაფერი მაგას ვერ გაცდენ, ხო? მაგით აგირჩია ხალხმა, რეალობის აღქმა არა აქვს. ეხა შემოდგომაა საქართველოში, აგერ კახეთში რთველია, გურიაში, აჭარაში ციტრუსის სეზონი დაიწყება, ხალხი ფიქრობს, სად უნდა გაიყიდოს ეს პროდუქცია, ხო? რა თქმა უნდა, რუსეთში ყველას ესმის. Შენ რო გეუბნება ნაცი რო ა რუსეთთან ალაგებ? უყურე შენ ლავროვი შენზე კარგს ამბობს, ეგ რატო გემართე? მაგით პირიქით, კაცო, ეგ ხელისუფლებისთვის არის, მაგაზე უნდა იკეთებდეთ პიარს. მაგაზე ის კი უნდა უპასუხოს რომ შენ ხარ ლავროვის აგენტი. კი არა, დიახ, ჩვენ დავალაგეთ რუსეთთან, კიდევ ვაპირებთ მოლაპარაკებას რომ უფრო მეტი ქართული ღვინო გაიყიდოს. ეგრე რა თქვა ეხა ლავროვმა რომ ზოგიერთი ქართული პროდუქციაო და მართლა ეგრე ღვინომ, ქართულმა ღვინომ რუსეთში გაყიდვებით ეხა გადააჭარბა ესპანურ, იტალიურ და ფრანგულ ღვინოებს. იმიტომ რომ იქ აქვს ცნობადობა და არ არის ქართული პროდუქცია, იქ დიდი რეკლამა არ ჭირდება და არ არის დასამკვიდრებელი ისტორიულად საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებ ქართულ პროდუქციას აქ რუსულ ბაზარზე თავის ადგილი, ხო? იმის ნაცვლად რომ ხელისუფლება მაგით პიარს იკეთებ თავის ვიწრო პარტიული გადმოსახედიდანაც, რომ დიახ გავაღრმავებთ, მეტი ღვინო გაიყიდება, მეტი ატამი გაიყიდება, მეტი ბორჯომი გავა, რასაც გლეხი მოიწევს, კიდევ უფრო ფასი დაედება, ამას ლაპარაკობდეს, ეს იდიოტები მართლა დგანან და არა, შენახარ აგენტი, მე პირიქით ვისავარ, რა ქვია,
Bodie, Hamaze, Hariba, Shuis, Ganska de Bazgao, Laurovis, Ganska de Bazuhi, Oikitam Hridanda, Mere, Sheva Jamut, Estemada, Okoga, Davidet, Shemdeginat, Zeget, Sainteresua, candidat status, Smidisehav, Nebatarelo. Gesrastua, Patuma, Lauruma, Esaris Pactis, constatația, nu? Ratkmum, da muhte, Gapurmeba, Shetahmebis, Sagatus, Taurobast. Taurobast, Gerzot. Economic Saministru Saviatio Sagento, cum îi privea Tankubas Azlios, și să vă mis Uzhebas, da, și să vă mis companieps, Rusul companieps. Am și Tankmebazia sau Bardarari, am și Gaugebari. Dar a scandalii nahta, am și rara, am muacinit. M-am dat cu un muis minit. Rusul este spirul iubirii, președinte, scandal de barom, este o misie pentru un gazcut leb. Trebuie să rați ca de gazcut leb, este arii, da, da, sture baimisa, pactis rom. Şetan chmeba, muhtam tauro bastam. Me, e Da, David Ahmed Kidev was the Gavo Pormet, Chetahmeba, that Quitrum, Holod, Ara Sanctuary Rebuli Company. Ara Sanctuary Rebuli, Twitrina will be the Ara Sanctuary Company, Bipren. Ara Vitari Rime, Tipis, Pormaluri, Mola Parakebebi, to meet with Taurobis Sahelit, Arga Martula, Esiko, Ruset Skelsprebis, Kadatskoteleba, Romilis, Shemdek, Chunum Taurobam, Asetkot, Damutsmada, Muizonada, Gavo. Radache, amas pe urat pro adecvator pasuhiek. Vidre țina videoși, ce mai înț a cariro, ki, mula parakeba, mazel prene copil roșetga, rariak ucnauri. Da, git hoar, tu garibașulia herheb se get pasuh, izrat oira herheb. Nu, ai mand. Zustat mag, mand bicideva, me get șekit hoaro, ai portigur heva. Anti-Maidan, Seharatu, Amzades, conservatorul Mutroban. Porticul Heviș, Mtroași, ai amat ritorici de rasa Twismen, teritoriul meu, tu ai ahlobit, vinșei treba, tot a seriozul și zanzare, bișem Mtroași. Imtoro, egin, i-aș carat, mag tau iz martire, bitragața, ucanda sa heu gzasi tau bin. Anu, cartul ăsta ne bași, sinam duleși, arari ertiani poziția, am tema zeranu. Șeule, premier, șeule, tcoasro, ravi, ki, ahdga, prene, bide, argi, mulena, da, rari problema, Lavrovis, ganz, ha, deba, și da, misi partii, serter, sam, concert, șeule, ba, ha, zina, da, e, basro, vai, me, de, da, Lavrovis, tco, enkenari, da, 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 erti, chamokalibebuli, pozicia, erti, egre, codebuli, message box, am temaze, arak, imitoro, damoki, debule, ba, arak, tert, nai. Შეიძლება ახლა ხა 80-ების ნაწილი, ვინც ამას ამ ნაბიჯებს აკეთებს. Rato აკეთებს კიდე ცალკე შეიძლება ანალიზ გავკეთოთ, მაგრამ აი რა ვინც ახლა გადაწყვეტებებს იღებს. Რაღაცა პოზიციაზე იყოს და საკმაოდ დიდი ნაწილი განსაკუთრებით საშუალო ფედა ქვედა ფენის. Მაგ რიტორიკაში. Იქ რაღაცა გული მიზდის და ფერი ეკარგება და არა რუსეთთან საუბარი როგორ შეიძლება რაღაც ცუდად ხდება რა და. Მაგ ვამბობ. Ამიტომ აი ჩვეულებრივად ჯერთი აქაც არ არის ბოლომდე ნათქვამი, იმიტომ რომ ნათქვამია რომ არაკაც არანაირი ფორმალური მოლაპარაკება არ ხდებოდა ხარ რეალურად როგორც ეგ მექანიზმი მუშაობს. Რაღაცა დონის მოლაპარაკებები ხდება. Ყოველთვის და რა ვიხ კარასინის ფორმატი რაც არის ეგ ფორმალური მოლაპარაკებებია როგორც მინიმუმ რა ზუსტად ვიცით რომ არსებობს ხო ანუ რა ვიხ რა რასაჭირო არის ან ეგ მაგაში ბოლომდე პრემიერიც კი ვერ მიყვება ნუ ამას ხა უფრო დაალაგებული პასუხი ქონდა მაგრამ სინამდვილეში ხა ბავშვები არავინ არ აღვდა გასაგებია რომ ეგ ხა მთავრობებს შორის კომუნიკაცია შედგა ჯერ ერთმანეთთან გაიარეს რა ის რომ გავაკეთოთ კი და მაშინ გააკეთეს, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინე რომ ქართულ მხარე არის ცალსახად უარზე რომ ფრენები აღდგეს და რუსეთის მთავრობა გამოვიდა და ჩვენ აღვადგინეთ საქართველოსთან ფრენები და გამოფრინდა თვითფრენები და აქ არ მიიღეს და გაფრინდა უკან ანუ რა ხდება ანუ ეგ ხო ეგრე არ მუშაობს ხო ყველამის ხო ანუ მოლაპარაკება რაღაცა ყველა ვარიანტში მანდ იყო ისევე როგორც უიზო მიმოსვლის თემაზე იმიტომ რომ ეგეც ხა
informirebis garaše ertmanetis da damokidebulebis ase tvkat garkovis ega ar moxteboda amito shen tkmis ariqos razets esen sinabdres PR-s unda iketebdne imaze aqeneben kutkheshi ra tumsa tviton kartul otsnebashi tsekha i zeda eshelon da premieris pasukhi ar saerto tsqvanairi da ik kveda eshelonis ari ragatsa ai chota ra daetqo itsi tips ai ხუდებოდა მაგისი ჭკუით ხუდებოდა რომ რაღაცა ისეთში გამოიჭირეს რაში დამინუსებადია და რამე ყოჩაღად ისეთი ვუპასუხო რომ მე არ დავრჩე მინუსში არ გაირკვეს რომ მართლა ლავროვთან ვილაპარაკეთ და ბიჭო რავი რა განერულო დაწყნარდი პირიქით კაცო აი გაეცი პასუხი რომ კი საქართველოს მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე ძიმე და ისეთი შრომა გავწიეთ რომ ქონოდათ ქართველებს უვიზო მიმოსვლის და პირდაპირ ფრენების საშუალება და ძალიან ამაყები ვართ რომ ქართველებს ესე შეუმსუბუქეთ. აი რა პრობლემა იყო მაგალითად? აი სინამდვილეში ჩვენ რომ სვამთხოლმე შეკითხოს რომ რატო ვერ ახერხებს ქართული ოცნება მოჯადოებული წრის გარღვევას რომ დაელაპარაკოს რუსეთს. აი ამიტომ. Ну ღარიბაშვილი აშკარად არის სხვებისგან განსხვავებით ბევრად ჩამოღარიბებული. Ну ის რასაც ამბობს ну მეტნაკლებად სწორი და ადეკვატურია. Ну ეს არის ყარა ჩამოყალიბებული დანარჩენი ეხა ხო? ჩვენ ხო გვახსოვს მაგალითად ხარიბაშვილის წინამორბედი როგორ გაიქცა ქართული ოცნებიდან, ხო? სუსტად აი სარჯველაძის რიტორიკას მახსენებს. ეგეთი მაგითო ამბობთ ხოლმე ჩვენ რომ სერიოზული რაღაცა ესე რომ დადგეს დასავლეთმა რომ დააყენოს რომ მორჩა თქვენ არ იმსახურებთ ევროპელობას, არ იმსახურებთ ევროპულ ოჯახს. Ეხა არა თუ ამ სტატუსს არ მოგცემ, საერთოდ რაც მანამდე მოგეცი იმასაც აგარწმევ. უიზო, აი ეს ხალხი მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნებიდან ქართული ოცნების გემიდან გადახტომაზე იფიქრებს. აი ეს გვაფიქრებინი. მთელი მაგ სიტუაციის პირდაპირ აი ვიზუალიზაცია რომ მოახდინოთ, ეგეთ ვიდეო გვაქვს ღუდუშაური არის გვარად ეგეთ დეპუტატი და იმან ხო, იმან დადო სერიოზული ფორმულ, აი პოლიტიკური დისკუსიის სერიოზული ფორმულა დადო. მოდი ხა ეგ ნახოთ და გავარჩიოთ მერე მე და შენ სად მივა ეს ყველაფერი ბოლოს. რა შეეხება ყავლაშვილის დაგინებას, მინდა გითხრა, ქალბატონო ხატია. ზალაში არის ის. და იცით რატო არის ზალაში? რას თქვა მიშამ? და ამიტომ არავინ რუსულ საქმეს თუ ვინმე აკეთებს, აი გადასახადებს რო იყიდა ძირითადი ობიექტები რო ჩააბარა შენმა ყოფილმა პარტიის ბოსებმა, იმიტომ არის ეგ. და ამიტომ რუსული საქმე უკვე იმდენად გააკეთეთ, რომ მაგას კიდე ისტორია შეაფასებს, ვინ სად აკეთებდა და ზალაში არის. 80-ვე დეპუტატი დავიგინებით, რომ დიახ, თქვენ აკეთებდით რუსულ საქმეს. ჯო, ნახე. ჯო, ხანდახან სკეჩი მგონია დედასპიცა ვარ ეს ყველა ის. სერიოზულად, ნაცებზე ხა დაგინება რო ეგენი რეალურად რასაც აკეთებდნენ მაგეთი რუსეთმა იხეირა, მაგას პრობლემა არ არის, ეგ მართლა ჭეშმარიტება, ან რუსეთმა მართლა ძალიან მაგრად იხეირა. იმ შეგნებული ან შტერული კმედებებით ორივე იყო რაც ნაცებმა გააკეთეს, აი რუსეთმა იხეირა ძალიან მაგრა. ფაზარი არა, აი მაგაზე ხა მართლა 80-ვე დეპუტატმა რომ დაიგინოს, ну, არ არის პრობლემა. არავის სლოგანია და მანდ არის სხვა კითხვა არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. აი ეგეთებს რომ ლაპარაკობ და ძალიან გასაგები ხდება უკვე რომ მაგ რუსეთთან შელაპარაკი მოგიწევს. აი ძალიან იმინუსებ მერე თავს. იმიტომ რომ აი ამ თემას მერე როცა გაირკვევა რომ რაღაცა მომენტში ისევე როგორც აი ფრენების თემა იყო, ისევე როგორც ეს უიზო მიმოსვლის თემა იყო, კიდე რაღაცა თემაზე მოგვიწევს ჩვენ რუსებთან ლაპარაკი და ეგ ნელ-ნელა მოიმატებს რა და აი ეგეთები როგაქ დალაპარაკები, მერე აი ძალიან თანდო დაგინებული გაქვს რა. იმიტომ რომ მერე იმის ახსნა რომ არა მე მანდალ ნაცებს გულისხმობდი და აქ ეხას ნამდვილეში ქართულ საქმეს ვაკეთებ და არა რუსულს და ორი არც აპირებს ეს. მაგიტოა რომ ეგ საკითხი თუ დადგა ხო არ დაითესება ეს ხო ეს განწყობებს აჩვენებს რა ეს აჩვენებს რომ აი დარწმუნებული არიან რომ ისევ აი შენ ხარ პრორუსი, არა შენ ხარ რუსეთის აგენტი, არა შენ ხარ პუტინის მონა, არა შენ ხარ ლავროვის აგენტი. აი ეგეთებით ერთმანეთის დამინუსების ბატლი ქართულ პოლიტიკაში ისეთი აქტუალურია როგორც აღარასდროს და ეგ აჩვენებს ამ ჩვენი პოლიტიკური ელიტის არაადეკვატურობის ხარისხს. იმიტომ რომ ქართულ ოცნებას უდგას ბანალური სიტუაცია სინამდვილეში რა.
დასავლეთი გამოცხადებულია საჯულად და მიზნად. დასავლეთი ამბობს, რომ ოცნება უნდა ხელისუფლება გადააბაროს, ორი ვადა უკვე იყვნენ და ეგ უკვე არადემოკრატიულია, რაღაც კოალიციური მთავრობა უნდა გაჩეს. ანუ რეალურად ადამიანურ ენაზე გადააბარეთ ძალაუფლება ნაცებს. Ეგ არის დასავლეთისგან ნათქვამი. Ეხლა ქართულ ოცნებას თუ ძალაუფლების შენარჩუნება უნდა, არა ვარ დარწმუნებული, შეიძლება არ უნდა. Მაგრამ თუ უნდა, არის ესეთი სიტუაცია რა. Ან შენ პროდასავლელი ხარ და ძალაუფლებას აბარებ, ან ძალაუფლებას თუ აღარ აბარებ, ვეღარ იქნები პროდასავლელი. Შენ შეიძლება გინდოდეს, მაგრამ თვითონ დასავლეთი იტყვის, რომ პროდასავლელი აღარ ხარ. Და ეს იმდენად მარტივი, აშკარა და გასაგებია, რომ მაგის ფონზე, რომ შენ მაინც ესეთ ტექსტებს აგრძელებ, ანუ ამით იროცდილობ მოწინააღმდეგის დამინუსებას, ეგ აჩვენებს, რომ არაადეკვატურად უყურებს რეალობას რა. Amitov ambov to ოცნება ვერ ხედავს რეალობას სწორად. Რა თქმა უნდა, მე ჩვენ აი თელი რაც უკრაინის მოვლენები დაიწყო, ამან დააჩქარა პროცესები, თელი სამყარო, მათ შორის ამერიკელებიც აი იმის რა ქვია, სახელმწიფო მდივანი ამერიკის სამასწინათი ლაპარაკა, რომ სამსოფლიო აქამდე არსებული წესრიგი მორჩა აღარ მუშაობს. ანუ ყველა აღიარებს, რომ სამყარო ძირეულად იცვლება და საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში აი რომ მოусმინოთ ეხა იგივე ეს ბატონი ხუდუშაური, მანამდე სარჯველაძე. საერთოდ ვერ აღიქვა, ნუ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ხა თუ ისინი თამაშობენ და მსახიობები, მაგრამ მე მათი რიტორიკიდან გამომდინარეობს ჯელობ, რომ შენ ხარ პრორუსი, თვითონ ამტკიცებს, რომ უფრო პროდასავლელებ ჩუ. ეს არის დაახლოებით 5-6 წლის წინ რო იყო ტრენდული ისეთი პოლიტიკური ლაპარაკი. დღეს დამთავრებულია კაცო, იმას კი არ უნდა ამტკიცებდე, როგორი მაგარი პროდასავლელი ხარ. დღეს უნდა ემზადებოდე ახალი პოლიტიკური. დღეს მთავარი დღის წესრიგი არის, უნდა ილაპარაკო, აი რა მითითებას გაძლევთ, ან რჩევას, ან უფასო კონსულტაციას, რაც გინდა ის დაარქვით რა. დღეს მთავარი ტრენდი პოლიტიკაში ხდება, რომ მე ვარ ეროვნული. მე საქართველოს ინტერესებს ვაყელებ უპირველეს ყოვლისა. თუ საქართველოს ინტერესები მოდის წინააღმდეგობაში დასავლეთის ინტერესებთან, არ მაინტერესებს დასავლეთის ინტერესები, არ მიღირს დასავლეთში ინტეგრაცია საქართველოს ინტერესების დათმობასთან. აი ეს არის ტექსტი, რომელიც გახდება საქართველოში და ქართულ პოლიტიკაში ტრენდული. იმიტომ რომ სოფრიოში ხდება. ადექით, დადექით იმასთან, რა ქვია, სარკესთან და დაიწყეთ ამ ტექსტის მეცადინეობა. აცი გამოგადგებათ ეს, ეს კი არა 80 კაცი დავიგინებით, რომ შენ ხარ რუსეთის აგენტი და არა შენ ხარ ლავროვის აგენტი, არა, ეგ დამთავრდა. ვიცი რომ მიჩვეული ხართ და მარტივად გამოდიოდით აქამდე მაგ ტექსტით, მაგრამ აწი ამ ტექსტზე გამობარგება მოგიწევთ და თან ახლა აი ეგრო ცვლილებები მოდის, მაგაზე სხვა რაღაცებს მიანიშნებს, ანუ პრემიერმა კიდე გააკეთა განცხადება ამ კანდიდატის სტატუსზე და მოდი ეგეც ვნახოთ. იცით რომ მქონდა შეხვედრა ბატონ შარმიშელთან, რამდენიმე ევროპული ქვეყნის ლიდერებთან, სადაც მე მათ ღიათ ვესაუბრები. იმაზე უფრო მეც საუბრობ ღიად დახურულ ფორმატში, რასაც საჯაროდ ვამბობ. ჩემი გზავნილი არის მარტივი და ძალიან ცასახა და ერთმნიშვნელოვანი, რომ ქვეყანა გატარებული რეფორმების გათვალისწინებით, მიღწეული პროგრესის გათვალისწინებით და აი ამ რთული გეოპოლიტიკური სიტუაციის გათვალისწინებით იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Мы с мат капио дауфиксили. В своём შემთხვევაში мат утхари, რომ ეს იქნება მორიგი სტრატეგიული შეცდომა ევროკავშირის და უბრალოდ ძალიან უსამართლო მოპყრობა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის. Мы с ბატონ ბორელთან პრესკონფერენციაში შემთხვევით არ მითქოს, რომ ქართულს მართლაც არ გვიყვარს და მიუღებელია. აბსოლუტურად მიუღებელია უსამართლო მოპყრობა და ჩვენ ამას არ შევეგუებით. ჩვენ ვიმსახურებს სტატუსს. სხვა შემთხვევაში ამოუხსნელი იქნება მათი ეს გადაწყვეტილება, თუ მე არ მინდა წინ მომნელს გაუსრო, მაგრამ ნეგატიური გადაწყვეტილება იქნება აბსოლუტურად მიუღებელი და შეურაცხმყოფელი ჩვენთვის, ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. აი ამან თუ მართლა იგელაპარაკა ბორილთან დაუშანტაჟებია და ეგ არა, ეგ ძალკე, მაგრამ აი ჯერ დავიწყოთ ყველაზე ბანალური კითხვიდან და აი ჯაბა ხე შენ ამას რომ მოусმინე, ეს რომელი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის განცხადებებია, ვისაც აძლევენ კანდიდატის სტატუსს თუ ვისაც არ აძლევენ კანდიდატის სტატუსს? Ну, ჩემი აზრით, უფრო რომელიც არ ელოდება კანდიდატის სტატუსს და
Eubnebaro, magit, takargal, ce narva pirept, mereu gite rahatsa, mapze uketesi, imediat hopnes. Juanu, mecege, ce tavești de leva, machimitoreha, tuici rogadele în status, rasaci roa, hoe se setigans hade pe bitcoin, ai ce în dasale partener reptan, sruli tahmo bago, ela perimidis gekmis, mihedit, dauelodot, mobleneps, da, ertat vizeime, tragața europul, ojah și gadat mukider, nabis, bla bla bla, ragața standardului, se tcuat politicuri texti, ho, egari roca iti rogadelevi. Dar odată ce gândești că da, meic, pirdapir, uthar, imas, veubnebodi, rasa, zehla, sađarot, polomde, veruambob, ro egikneba, argaus, rep, moulene, smara, da sa gebe, gulismoba, ro egikneba. Usamartulba, da, ce e magas, arșeve, guebit, pirueli, haeg, pirdapir, minișne bari, rogorčan, zargoazleven, da, didi albatuba, ro armukcen. Ai chiar am gândit de bici ponzeruat sau nu? Nu albați. E cât și magaz așcarat. Ot chemați ot zeari e chiar la gata. Am albătzie. Ho ai. Mete tot așcarat mete mapi crepș zurata anu es ma nerviu mapi crepș ro. Extoria tu ești la barake barume, ce îmi credem, cu apericava că dai ca șentuc ide, ragața sa ca închi unda gadmomic do perspectiva arama, isara, status arama, perspectiva, nu am arua pire, pe ha zazuna sa uitim ragața gol și virbino. Extoria, magram. Mero gorsa cartul smokalake, mici de baez gansda, kai, tuat, mă uita, ichidan, uari. Da, ce ni. Sinastar, atunci am igual cro, logort scalat de mult cram, sinatro, turamis zertiat giri guact, dat uara dar agat sa oda. Extoria cat sub magram, cien minimum 80 cedi, nu am chiar și suprabis biro, bici cu tavidan bolom, te guat schaurez mag imedit da, constituția cea cu cere sui ik chef divart. Tu iki dan modis uari, da, chiar și suprabă maxim trebuie să uke tips. Chiar și pentru vas, tu a crei mai alternativă de gegmas, răzgândirea igeba ce ni să creăm politică, nu merge la suabil. Mă îngon, șen sota găușar care mă ulen, epsi mitor chiar și pentru vas, ia câte tipse, salke ganchilus câmarii, mitor aia capa premier mă tucaro, ce n-armo vitmen tham usamartlobas, zalien sa interesua, eclam ixeni rogor ra, anu armo vitmen era și unda cam. Coai răcme debe bit armo vitment. Merau. Ai chiari, ro. Nu arată, ai adamiani, arată, si ujete, bia, ho, ne ginda filmul, ginda, so, ai, armo me caro, tore, tausmovic, lau, nu arată, ultimatul, sporma, arga inzere, tore, gesuri. Da, sa si piloșim și lovas, da, ho, ai, arga magijot, tore, da, hoțau, cuhoela, zari, arată, egeti, textebi, zogi, seriozul, da, ricmeba, zogi, ara seriozul, da, ricmeba, magram, ai, sakartvelus, rașe uzlia. Mitumete, samtau robiți, pirobiți, gagetos, romelic, ceaitule baro, armovit mine, te gusamartloba. Magaze, zan, mă interesează, mei cartule, ocnebis, scarcoului, comentarebis, gageba, ai martla, mă interesează, ra? Ger, dați-i bi, schrațele cu rodrenro, marto NATO, marto Eurocaușiri, dideba, Europas, dideba, partias. Moklau dedas, moklau mamas, Eurocavșirii tu metcui, amas esiho, mere, amatma gadaibarez, gatma gebulat, ratski rame purceli gamo ugzavis, ai, cotara, rogorii stavești de levam kodai, ce anu, kanonis rogorii ghebde, nekida homodio, daro, aiz kanoni minda, aiz kanoni minda, ai, ragaca, vigaca, ragaca, fantasticuri žanris, ekstiru amuebeč, da, ik, sadme opiși, da, purcelebi, da, ekara, da, ertma eči, aeria, da, ekuari kanoni, da, ertert, mere, midis ukoje, ragaca, ai, George Orwellis, da, ușuat, aiz, na, Marsidan, ro, ragaca, sampehebe, čamodian, da, ai magisti text iro chavardes canon proiect. Și hoai ce ule brio, tai gebne da, magastat canonis zalas micendrnen ro, ai sakartvelos ragatsa sti sampehebma unda iaro da lazeris xivies ro, no imitor ai rat texti ikidan modioda, qualapers vighebdit, ai monuri morchilebit. Ce ai zvaketet 10 წლეულები, 2-10 წლეული ვაკეთეთ, ai rasat ki თქვენი უდიდებულესობა დასავლეთი მოითხოვს. Ეხლა იუბნებით ro აღარ მოვითმენთ ჩვენ უსამართლო დამოკიდებულებას და პათოს მივესალმები, ორივე ხე, აი მივესალმები მაგ პათოს, უბრალოდ მცირე დეტალები მაინტერესებს როგორ.
ai ranairat, ai ფათაშორის მე წინა გადაცემაში რო თქვი რა რაღაცა და დავაყენოთ მეთქი სტანდარტული მიმების რო აი დააჭერთიც და ის მიმი გამოდის ეგ უნდა მოიფიქროთ რა ეგ ერთ-ერთი უნდა იყოს სერგია რო აი დააჭერდა რანაირად ხო აი აქაც არის ეკითხვა რანაირად საერთოდ აი მე აი რო ვაკვირდები ხო მაგას ამბობს როგორი ხელისუფალი ხელისუფალი როგორი პოლიტიკური ძალა რომ ზარაკ პოლიტიკური თხის წესები და ქართული ეჩნება არის ეგეთი ძალა ქართული ოცნება არ ქმნის პოლიტიკას, ანუ გეგმა არ აქვს, რომ მე ამას ვაპირებ, მე იმას ვაპირებ. ქართული ოცნება არის შემსრულებელი, ანუ ესენ მიჩოულები არიან რა, სადღაც ჩადის. იქ არბენ ძელობა, კაცო, აცრთა გაცვლა, გამოცვლა, ეს განხორციელებადია, ეს არა, რა მსგავსი კი არა. ფურცელი, აი როგორ შეახსენე, აჰა, მოაწერე, არ მოწერა და არ მომწონს ეგ, საერთოდ არ არის პროგრამაში ეგეთი რამე. Da, și să vă mișcați, argamă uriți, ca voi, scoate și urezura și înșira dam obhomero, roțe ragața, ca u gibare, sunt auri ragața, hteba, da, sakit hit gibare, ame, gegma huarari, an ragața huar, an gegma, gegma, arazdru sa, o steroba, steroba, o tu sai, martuis mot mubaru au vihe, tau iz druze, i kiko holme, mesa mișe, i tua, instinctura ce gezdu, mesa meze, da, i si costori. Da, hubeanu, arazdru sa, gegma, o steba, steroba. Ხო და ამ შემთხვევაშიც მე სერიოზულად ვშიშობ, რომ ხდება შტერობა, იმიტომ რომ ესენი მიდიან მაგ ინერციით. ანუ ახალ რეალობაში მიდიან შანტაჟზე და ეუბნებიან, რომ აი თქვენ ეხლა უკვე ზედმეტი მოგივიდათ, რა ყველაფერი გავაკეთეთ ამ დასავლეთის თუ ეხლა რაღაც სამართლიანად მოგვეკეცით რა და თქვენ თუ ეხლა სამართლიანად არ მოგვეცქცევით რაღაცას ვიზამ. ზურა, მე რის მეშინია, იცი? ეგ ის იქით ამ ხარე რო არ წამოეგოს მაგ ბლევს და თქვას, რომ აი მიდი აბაკენი, რა, მიდი აბა. მე რის მეშინია, იცი? ჩვენ 90-იანების მე ძალიან შორს კი არ წავედით პოლიტიკურად. კი არ დიდად კი არ გაიზარდა ქართული პოლიტიკური რეალობა. მაშინ ხო იყო ეგეთი, რომ რუსეთს დედას უტირდ როგორ ემბარგოს დაუწესებ, ვქოთ ბორჯომს არ გავაგზავნი და მანდარინს და იმას რა ქვია, ყურძენს და ნახევარი რუსი ტახმედიაზე მოკვდება ბორჯომი რო არ და ჩვენ კიდე ბორჯომს დავრივ და იმას ბალახს მოძულ და ბორჯომს დავაყოლებ. ეგეთი ხო მართლა იყო? ჩვენ ხო გვახსოვს რომ კინიგზის გადაკეთვა და რუსეთს ეხა შიმშილი დავხოცავთ რუსებს და სადმე მაღაზიაზე ცოტა შორს კი არ წავედით. და ეგეთი ეგეთ უბედურებასთან არ კონდეს საქმე, რომ ეხა თუ არ მოგვანიჭებ ჩვენ ამას არ მოვითმენთ და არ მოთმენას უნდა კონდეს საკუთარი დღის წესრი, ანუ არითმენ და რასაკეთებ. შენ თუ არითმენ და მაგით ემუქრები, ეგ იმისთვის უნდა იყოს რაღაცა ისეთი დისკომფორტი შემქმნელი პოლიტიკურად, რომ ის კაცი დაფიქრდეს, რომ მოდი ეხა ამას ნუ ჩავაყენებ მაგ მდგომარეობაში, რომ არ მოითმინოს, თორე მე ჩემთვის იქნება რაღაცა ცუდი მდგომარეობა და აი მაგაზე ნაფიქრი აქ თუ არა, მე მაგაში არ ვარ დარწმუნებული და არათუ დარწმუნებული არ ვარ, აი შენი ლოგიკით უფრო მგონია, რომ რამე გეგმა კი არ არის, უფრო შტერობა ხდება. ხო, იმიტომ რომ შტერობა რო არ ხდებოდეს, ლოგიკური არის, რომ ანუ აი რითი უნდა დააშანტაჟო დასავლეთი? აი მოდი დავფიქრდეთ ეხა მე და შენ ჯაბა, ჩვენ შეიძლება ეხა რაღაცა კოლოსალურ ინფორმაციას წვდომა არ აქვს, მაგრამ ხო შეიძლება დავფიქრდეთ რითი შეიძლება დააშანტაჟო დასავლეთი? ა ვიღაცა ისეთი მოთამაშე უნდა იყოს, რომ შენთან თუ ვერ ვლაგდები იმის ხარეს გადავდივარ. ხო, ეგ უკვე სერიოზული ამბავია. მაგის გარდა არის რამე ვარიანტი? ყოველ შემთხვევაში მე ანუ დასავლეთ რა ფუნქციაც აქვს ჩვენთვის, რაც ჩვენ დავიჯერეთ, მაგის ჩამნაცვლებელი უნდა იყოს. უსამართლოდ არ მომექცე თორე გაუბრაზდები შენზე, უსამართლოდ არ მომექცე თორე შიმშილობას გამოაცხადებ თავს მოვიკლავ, უსამართლოდ არ მომექცე თორე სად გამხელ, ანუ რა ეგ რომელი მე ვარიანტი ეხა მუშაობს დასავლეთზე? შეხოთაშორს ეგ უკვე ცადეს კაცო, ხალხის ძალა ხო გამოუშვეს და ალაბარაკეს სიმართლე, მაგრამ რავი მე რამე შეიძლება არაფერი არ ეთყობა ევროპას ხალხის ძალას. დინარაძემ თქვა რომ კიდე არ ვამბობთ ბოლომდე, თორე საკუხილს დაიწყებსო და რამე შეიძლება? ხო, ნუ არ ეთყობა არაფერი ევროკავშირს, რომ ხალხის ძალის განცხადებებით რამე დაემართა კი არა, საერთოდ გაიგეს, რომ ხალხის ძალა არსებობს. ანუ მათი არსებობის შეკეთება. ერი დეგნანი ხო ამხილებს, რავი, დააკრეს რამე, რა შეიძლება. ესე იგი, უნდა იყოს ვიღაც ალტერნატიული მოთამაშე, ვისთან მეტად დაახლოებითაც უნდა დააშანტაჟო ევროკავშირი, რომ ან მომეცი ეგ კანდიდატთან. ყურადღება კითხვა. ვინ არის ეგ ალტერნატიული მოთამაშე? ხო, სულ ვარიანტები მე რაც ვიცი, ყველაზე ფანტასტიკური თუნდა დაიწყო, ანუ ირანთან ვახდენთ ინტეგრაციას,
araho. Turketan, Turketi rau e haram gonia, Turketi eurocaușiri dau șantajet. Egeba cineti. Ho, ai e tota e gonia ro, premierii si ceasula da Nu cai, mă mod de a găuit magvarianța. Ai cine ar găgu abrazot, tare cine tu mă ebi găuhte bit. Ho, ai egeti, ai cine tim zăd are o să cartoaș magel te tau și am credor infrastructura gan tau sos. Tau zrun mă cos pe niu sap troiba. Viara. Cine tân cei după vajroba. Cine tân sam credor sap troiba. Tema zeu ermo vila. Ei toru problema zro gora gori. Anu acam de dașarul tiskin strap va ho magaz guris mob daro. NATO și integrabit vei vrune. Este gertare de variante, atunci ce băie, gari ro, arga magijot, ori Rusepțan da uițcă pe la parax, ho? Da, ragața Duneze, Rusepțan la parax, eu că da uițcă. Nu, rogorți minimum, prenebi, dar rogorți minimum, uvizu. Nu, ragața, dat pe bar. Vede, ca uige, ai oala peri, ca uige, logic urate, oala peri, ceans, mraval, vectorul, politica, ragața, lavire, casa gebie, casa gebie, casa gebie. Tu e cu ala perie griari, șeni partii este Europe, zguli la Tomis, Ditro, Lavro, Maganț, Hadeva, Gageta. Ai tu șen, rața, ortveși, roța, usamartulot, mogec, cevian, agar muit menze unda gada huide, ai ho, oritus mere, get cu ian ro, argaz, leu, da șeni vesit, ho, uite, gari, usamartulot, ho, da unda gada huide, ai ho, ar muit men, magaz, imaze. Ერთად ერთი ვარიანტი არ მოითმენზე არის რომ მეტად ინტეგრაცია დაიწყო სხვა სივრცეში მეტად დააუახლოვდა რუსეთს და მაგაზე შენი პარტიის წევრებს გული მისდით კაცო აგერა აკაჩავეს იმასავით უბრალოდ ლავროვმა თქვა რომ ადეკვატურად მოიქცა ქართული ოცნებაო და მაგაზე იმას გული წაუვიდა კინაღამ ლავროვმა ჩვენ ეგ ჩვენზე ეგ იმიტო თქვა ლავროვმა რომ სინამდვილეში ნაცებს უჭერს ხარს ვაი მაგითი დაიძრინა თავი Lavrovis mier, șenze, imist kmaro, șen adecvaturi, adamiani, care e gimhela minusi opila turme, da imhela șeurat opa. Ro, șet kmule bis teoria, unda atskoro, sinam duleși, șen im trism haresarida, șen imito gakeps, ro, imas aucios rating. Da, ajamas la parakopse, ha șeni partii, serteti lideri, da, ranairat muhteba, mandro. Armut. Ce mi-a zis, cartul nu ne-a fost serteti, imis imediacro. Dro-da-dro, raz-dro-gava, sa zogaduieba, mi-xuteba, rom, dasavriti gwekceva, usamartot, sinam duneshi, da, tu ikidan uari moa, kartveli khalki, amis gamo, khmalze khels arikraus da, ajankhebas ar moindomebs. Ai, chemi azrit kartul utsnebas, amis imediak. Eg, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში როგორი განწყობები იქნება, იმიტომ რომ ეგ შექმნის ან ნოყიერ ან ნაკლებად ნოყიერ ნიადაგს ევრომაიდნისთვის, მაგრამ მაგას ჭირდება ხელისუფლების აქტიური პოლიტიკა. ხმალზე ხელს ვინ იკრავს ან არ იკრავს, ეგ როგორ ირკვევა, იცი, აი ეგ ირკვევა პრაქტიკით, კაცო. Მე ხა რა გავიგო, ვანგა კი არა ვარ, მე რაღაცა მომავალს კი ვერ ვჭრეთ. Მე და სინამდვილეში ყველა ადეკვატური ადამიანიც როგორ აფასებს იცი მაგალითად ანუ აი ადამიანს მაგალითად შეუძლია თუ არა ავი 2 მეტრიდან გადმოხტომა არ ვიცი აი ადრე თუ გადმოხტარა 3-4 ჯერ და მინახია რომ 2 მეტრიდან ხტება და არაფერი არ მოძის ნუ ვიტყვი რომ ალბათ შეუძლია თუ ეხა რავი რაღაცა საფეხურზე ფეხი გადმოდგა და კისერი მოიტეხა მაგაზე ვიტყვი რომ ნუ დიდი ალბათობით ამას არ შეუძლია ხო ანუ წარსული გამოცდილებიდან ვაკეთებ მომავლის პროგნოზს ბიჭო რავი აი ბოლოს ევროპას ვკარგავ თემაზე ქართული ოცნების ლიდერების შვილები იდგნენ მაგასაც ნახდეგ აქციაზე ქართული ოცნების პარტაქტივი იდგა მაგ აქციაზე ქართული ოცნების მედია საშუალებების ისენი იდგნენ ანუ იმედი ჟურნალისტები იდგნენ მან Europas cargaut khalkho da ragatsa gamovarda mteli politelita. Chveulebrivat gadabargdnen ikit kharis da. Esen tavs imshvideben ro ara ek khalkhi wer gaerko, aekha chven karga taukhsenit khals ra ukhsen bicho khalkhs. Martis dasatskhshi. Tken titon veragixsniat sakutari liderebistvis veragixsniat ro rogor muiksnen kritikul situatsiashi, anu is reaktsia kha rat chven vikhilet ro ara Lavrov sinamduleshi natsebs mastavs chven ro gvakhebs magiti. Ai ek reaktsia imas nishnavs ro khalkhs ki ara sakutar top managements vera ukhsnes situatsia rogor ari. Amito
არ არის ეგრე სიტუაცია, პირიქით არის. აერთხელ თუ გაშეკრებს მაღაზე, ამაზე უარესი იქნება. Და რავი, ხა არც ფარცხალაძე არ არის ბოლო დასანქცირებული. პირველი მერცხალია ეგ. Მაგას მიაყოლებ, რავი, ბიზნეს დაუშვათ შვილი რომ დაასანქცირონ ეხა. Აი ნოდარმელაძემ ყვილა ხო არ გააკეთა სიუჟეტი უტაზე. Და დაასანქცირეს ბიზნესშვილი, იმიტომ რომ მაგას რუსული პასპორტი აქვს თურმე და მაგაზე ბრუსი ბიზნესმენია, დაადეთ სანქციები და ბიზნესს ოჯახის წევრი დაასანქციეს. Და თქვეს რომ მაგის გამო არ ვერ შედიხარ თქვენ ევროკავშირში. Და გეგმარაში არის. Ну, ქართული ოცნების, ქართული ოცნებას კიდე გავემეორე, გეგმის არ მქონე პოლიტიკური ძალა და ჩვენ ნახეთ მარტის დასაწყისში ხალხის ძალის კანონპროექტს დაარქვეს რუსული კანონი, რაც იყო აბსურდი. Და უბრალოდ ლოზუნგი იყო ხალხის მიმართ გზავნილი, რომ ხალხო ამით გვაკარგვინებენ ევროპულ მომავალს. კინაღამ დაამხეს ხელისუფლება, ეხა შენ წარმოიდგინე, ხალხო უკვე დაუკარგეთ ევროპული მომავალს. თუ თქვა, რომ ესენი გვაკარგინებენ, მერე რა მოხდება წარმოიდგინე შენ. Ну, ეგ მუხტი უნდა გავზარდოთ, რავი, 10 ჯერ და ეგ იქნება. Ამ მომენტისთვის ეხა ჩვენ უნდა დავასრულოთ გადაცემის პირველ ბლოკი. ცოტა ხანში სტუმართან ერთად შემოგიერთდებით, ამიტომ არ გადართოთ დროებით. კარგი ბრძანდებით. ჩვენ ქვეყნის ეროვნული კონსერვატიული ნაწილი ვერ ვიქნებით მაყურებლის როლში ამ შემთხვევაში. Ჩვენ ვერ შევხედავ ჩვენი ქვეყნის განადგურების და შემდგომ რუსეთთან ომში ჩაბმის პროცესში გულხელდაკრეფილები. ჩვენ როგორც კი დავინახავთ, რომ ეს ქმედებები ქვეყანაში დაიქოქა, ჩვენ აქტიურად ჩავებმებით ამ პროცესში. გვესმის, რომ დასავლეთი და მათი აგენტურა ეცდება გადატრიალების მოწყობას, ამიტომ მაქსიმალური ძალების დაძაბვა მოგვიწევს იმისთვის, რომ კონდეს რეალური შანსი თავი დავიცვათ. მაიდანი არის სახელმწიფო გადატრიალების პროცესი ძალადობის გზით. ძალას უპირისპირდება მარტო სხვა ძალა. ანტიმაიდანის დაანონცებამ მაიდანის მსურველ ძალებში სერიოზული დაბნეულობა გამოიწვია. კონსერვატიული მოძრაობა ალტინფოს მიერ ქვეყანაში შეიარაღებული გზით სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის აღსაკვეთად მიღებული გადაწყვეტილების გაჟღერებისთანავე ექსტრემისტულ ფრთაში საინფორმაციო ბრძოლის წარმოების კონკრეტულ ტაქტიკაზე შეჯერება ვერ მოახერხეს. დააიგნორონ თუ არა კონსერვატორთა გზავნილი, ეს ის მთავარი კითხვაა, რომელსაც ამდრომდე მაიდანის მესვეურებმა პასუხი ვერ გასცეს. ამასობაში მოვლენა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მისი რეაგირების გარეშე დატოვებაც არ გამოდის. დილემის სირთულე, რომლის წინაშეც დასავლეთის მიერ მართული ექსტრემისტული ჯგუფები აღმოჩნენ ყველაზე ცხადად გუშინ. ეკა მიშველაძის გადაცემა საჯარო პოლიტიკაში აისახა, სადაც ჟურნალისტმა თავის მონოლოგში ალტინფოს გამარგინალების უსუსურ მცდელობას მიმართა და კონსერვატორები ქართული ოცნების რადიკალურ ფრთად მოიხსენია. ქართული ოცნება საკუთარ რადიკალურ ფრთას ააქტიურებს და ოპონენტებს და კრიტიკულად განწყობილ საზოგადოებას ალტინფოს სპირით ემუქრება. თუ გაბედავთ და თავრობის რუსულ პოლიტიკას გააპროტესტებთ, იარაღის აღებასაც არ მოვერიდებით. ამ ბანდ ფორმირებაზე სახელად ალტინფო ბევრ დროს არ დავხარჯავ. მათ პატრონებზე, რუსებზე და ქართულ ოცნებაზე ვისაუბრებ, რომელთა დაკვეთით და წახალისებით ამ ადამიანებმა ჯერ 5 ივლისი მოგვიწყეს, ჟურნალისტები დაარბიეს და ცემით ჩვენი კოლეგა მოკლეთ. ახლა კი იმუქრებიან ოცნების ხელისუფლებას, თმის ღერი თუ ჩამოუვარდება თავიდან, ყველას გაგისწორდებითო. ალტინფოს მისამართით დისკრედიტაციული ეპითეტების ამოწურვისთანავე ჟურნალისტმა განაცხადა, რომ მონოლოგისთვის განკუთვნილი ძვირფასი დროის ალტინფოზე სასაუბროდ დახარჯვას მეტად არაპირებს და ყურადღებას ბანდიტური დაჯგუფების ორგანიზატორებზე, ქართულ ოცნებასა და კრემლზე გაამახვილებს. თუმცა გადაცემის დრო აფხაზეთის ტრაგედიაზე ქულების იაფფასიან გამორჩენასა და პარაზიტირებას დაეთმო. ის, რომ მოძრაობა ანტიმაიდანის დაარსებაზე ლიბერალური ფლანგიდან რეაგირებამ დააგვიანა და კონტრპასუხი ისიერი არისო, ალტინფოს სათაო ოფისში გამართული ბრიფინგი ადასტურებს, რომელსაც არც ერთი ლიბერალური მედია არ დასწრებია. უკვე მეორე დღეს ბევრი ფიქრისა და ჯაბაასის შემდეგ კონსერვატიული მოძრაობა ალტინფოს წინააღმდეგ დეზინფორმაციული სიუჟეტის აწყობა გადაწყდა. ქვეყნისთვის ყველაზე საშიში დაჯგუფება მოქმედებაზე გადადის. მოძალადე რადიკალები მასობრივ არეულობას აანონსებენ. ქართული ოცნების მხარდამჭერმა რადიკალურმა მოძრაობა ანტიმაიდანი გუშინ დააფუძნეს, ხალხს ანგარიშებზე ფული ჩაარიცხინეს და უთხრეს, რომ უნდა იმოქმედონ. გამოძიება უწყების არჩევანი დღეს თუმილი იყო. თითქოს ვერაფერს ხედავენ და არც არაფერი არ ესმით.
TV პირველის მიერ შეთითხნილ ამბავში მთავარი აქცენტი ხელისუფლებასა და კონსერვატიულ მოძრაობას შორის არსებულ ეგრეთ წოდებულ კავშირზე გაკეთდა, რომლის ფარგლებში კონსერვატორები ქართული ოცნების სამაშველო რგოლის ფუნქციას ასრულებენ. Tu საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს არ მისცემენ და მოქალაქეები პროტესტისთვის ქუჩაში გამოვიდნენ ხალხის განეიტრალება. საკუთარ თავზე მოძრაობა ანტიმაიდანმა უნდა აიღოს. დასტურდება რომ პროვოკატორი ჟურნალისტის მტკიცებით იმ შემთხვევაში თუ საქართველოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ბრიუსელიდან უარყოფით პასუხს მიიღებს და უკმაყოფილო მშვიდობიანი მოსახლეობა ქუჩაში გამოვა, ალტიმფომ ხელისუფლებასთან შეთანხმებული გეგმის თანახმად მშვიდობიანი პროტესტი იარაღის ძალით უნდა ჩაახშოს. აღნიშნული ვერსია მტკიცებულებად სიუჟეტში მოყვანილია ზურა მახარაძის ტელეგრამ ჩატში მიმოწერის ფრაგმენტი, რომელსაც პროვოკაციებში გაწვრთნილი ზონდერი იარაღის უკანონო შეძენა შეგროვების ფაქტად ასაღებს და მოუწოდებს შესაბამის სტრუქტურებს მოძრაობა ანტიმაიდანის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოს. მოწოდებას სააკაშვილი სისხლიანი რეჟიმის ძალაუფლებაში დაბრუნების წყურვილით შეპყრობილი ექსტრემისტები უერთდებიან. სამართალდამცავ უწყებას აი ზუსტად ცხვირ წინააღმდეგ ეს ინფორმაცია და ვიღაც ადამიანების მიერ თუნდაც სახელმწიფო გადატრიალების შეიარაღებული თავდასხმის ორგანიზების მცდელობა და არაფერს არ აკეთებს, ეს ნიშნავს იმას, რომ სუსიც და მთელი სახელმწიფო სამსახური ეხმარება სწორედ ალტიფოს. ქართული ოცნების მხრიდან რა თქმა უნდა გამოძიების დაწყების მოლოდინი არ არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ არსებობს მტკიცებულებები და ჩანაწერები, რომ ისინი აპირებენ ძალადობას კრიტიკული აზრის წინააღმდეგ. ეს იქნება ფიზიკური ძალადობა, მათ შორის საუბარია იარაღის გამოყენებაზეც კი. ალტინფო და მათთან დაკავშირებული ჯგუფები არიან ხელისუფლების მიერ მართული. შესაბამისად, საბანკო ანგარიშებზე მოხდება თანხის ბრუნვა თუ ქეშით ბრუნვა, ეს არის სახელისუფლებო, ეს არის რუსული ფული. ლიბერალურ ისტერიაზე კონსერვატორთა პასუხი ლაკონურია: ნუ მოინდომებთ მაიდანს და არ მიიღებთ ანტიმაიდანს. ჩვენი მხრიდან არასოდეს არ იქნება გადადგმული ნაბიჯი, რომელიც შეეწინააღმდეგება ჩვენს კონსტიტუციას და კანონმდებლობას. მაგრამ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ სახელმწიფო არ არსებობს, რა ვიცი, ხელისუფლება ჩამოიშალა და აღმოჩნდით იმ ვითარებაში, სადაც ნაციონალური მოძრაობის ჯალათები ბრუნდებიან ხელისუფლებაში, ცხადია, ჩვენ ახლა სხვერპლის როლში არ ვიქნებით. მე მაგ ადამიანების მიმართ, რომლებიც ახლა ჩვენ გვაკრიტიკებენ და რაღაცებს გვეუბნებიან, მე მაქვს ძალიან მარტივი გამოსავალი მათთვის. ნუ უნდათ მაიდანი და არ მიიღებენ ანტიმაიდანს. იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა შეიარაღებული გადატრიალების მოწყობა საქართველოში, იმ ადამიანებს უნდათ ყველა იმ მოძრაობის იქნება თუ ძალის განეიტრალება, რომელიც წინაღუდგება ამ ყველაფერს, და ეს განეიტრალების ნიადაგის შექმნა ხდება სწორედ დეზინფორმაციით. ლიბერალური მედია, როგორც მაიდანის პროცესების ასამოქმედებლად საზოგადოებრივი აზრის ფორმირების მთავარი პლატფორმა, დეზინფორმაციულ შეტევას მოძრაობა ანტიმაიდანის წინააღმდეგ ახორციელებს, რადგან სწორედ საინფორმაციო ველის მაიდანის სასარგებლოდ მომზადების პროცესში გადამწყვეტი მნიშვნელობა მთავარი მოწინააღმდეგის. ამ შემთხვევაში კონსერვატიული მოძრაობა ალტინფოს დისკრედიტაციას ენიჭება. თუმცა ფაქტია, რომ სიცრუის მანქანა ოდნავი დაგვიანებით ირთვება. რამ განაპირობა ლიბერალური მედიის დაგვიანებული რეაქცია? პასუხი კითხვაზე მარტივია: ნაცებთან კოჰაბიტირებულ და იდეოლოგიური შინაარსისგან დაცლილ ოცნებასთან დაპირისპირებაში შესვლა მედასავლეთე რადიკალებისთვის ბევრად უფრო იოლი და კომფორტულია, ვიდრე იდეოლოგიურად შეიარაღებულ, კარგად ორგანიზებულ, კონსოლიდირებულ კონსერვატიულ ძალასთან, რომელიც 30-წლიან ლიბერალურ, ანტიეროვნულ დღისწესრიგს სრული დემონტაჟით ემუქრება. ამდენად სწორი საინფორმაციო ტაქტიკის შერჩევა გართულდა. ალტინფოზე საუბარი, თუნდაც დეზინფორმაციულ რეჟიმში, ისევ და ისევ ლიბერალების წინააღმდეგ იწყებს მოქმედებას ბუმერანგის პრინციპით, და აქ საინფორმაციო ომში მოგების შანსები მცირდება. დავბრუნდით ეთერში, ჩვენი სტუმარი არის ბატონ დემო გიორხელიძე და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ანალიზის რეჟიმში. რამდენად შეუძლია სახელმწიფო სტრუქტურებს ახლა ამ არსებულ რეალობასთან გამკლავება? ფაქტია, რომ ნახეთ ქვეყნის
უსაფრთხოების სამსახურები, რომლებიც გამოდიან და ღიად გვეუბნებიან უცხო ქვეყნის სამხედრო დაზვერვა ჩვენ ქვეყანაში ძალადობრივ გადატრიალებას გეგმავს, ამისთვის ნატოს წევრ ქვეყანაში, პოლონეთში ამზადებს სონდერ ჯგუფებს, საქართველოშიც დასავლეთიდან დაფინანსებული NGO-ს კანვასის მეშვეობით აქაც ამზადებს შესაბამის ჯგუფებს, აქ უნდა მოხდეს კარვების ქალაქის განთავსება, ერთ-ერთ კარავში უნდა მათ მერე თავად მოაწყონ ტერორისტული აქტი, ხალხს უსვავ, ეგრე ითქვა, და ამის ფონზე მოახდინონ ხელისუფლების ძალისმიერი გადაბარება. ეს ისეთი ტექსტი არის ადამიანს უსმენს, რომ პირველი ამაზე აუცილებლად მოეთხოვება სახელმწიფოს რეაგირება იმ უცხო ქვეყანაზე, ვის სამხედრო დაზვერვაზეც მაგას ამბობ, და მეორე, მოლოდინი გაქვს, რომ აი ამ ტექსტის მერე ეგრევე უნდა გამოიყვანონ ვიღაცები და თქვან და ამასთან დაკავშირებით დავიჭირეთ ეს. ეგ არ არის. რა რეაქცია ჰქონდათ თქვენ, როდესაც აი ამ ყველაფერს უყურებდით და აი პირველი, ასე ვთქვათ, შეფასებები? მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ მე ახალი რაღაც რეაქცია არ მქონდა, იმიტომ თვეების წინ დავინახე ეს ყველაფერი და ღიად განაცხადე, რომ თუ ხელისუფლება უღალატებს სახელმწიფოს და დიდი ალბათობაა იმისა, რომ თავის ფუნქციებს არ შეასრულებს, ამას გავავრცელებ ცოტა უფრო დეტალურად, ამაზრს მე ვთქვი მაშინ, რომ ვისაც უღირს ეს ქვეყანა, მათ უნდა დაიცვან საკუთარი ქვეყანა. წინააღმდეგ შემთხვევაში ის ტრადიციული ქართული გარემო, ქართული სახელმწიფო, ასე თუ ისე მაინც სახელმწიფოა მიუხედავად მოუწყობელი, აღარ იქნება. და ჩვენ რა იქნება, შეგვიძლია იოლის სცენარი დავინახოთ, რაც 30 წლის უკან ვნახეთ, რაც ნიშნავს საკუთარი საცხოვრებელიდან აყრილი ხალხი, ხო? რა არის მთავარი? მთავარი ეს არის, რომ ქართული საზოგადოება არის უიმედოდ გახლეჩილი. არ არსებობს საერთო სალაპარაკო თემა, არანაირი სურვილი არ არსებობს. ცხადია, სახელმწიფოში ვიღაც კონსერვატორი იქნება, ვიღაც ლიბერალი, ვიღაც შეიძლება ანარქისტი იყოს, სოციალისტი და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი, ბუნებრივი რამეა, მაგრამ არსებობს სერიოზული პრობლემების დროს ის მრგვალი მაგიდა, როცა ყველა პოლიტიკური ლიდერი ჯდება მის ირგვლივ და ათანხმებს შეუთანხმებელ დეტალებს, რომ არ მოხდეს ის, რაზეც არის საუბარი. ხომ ფაქტობრივად სახელმწიფოში ღია გადატრიალებაზეა საუბარი. დააკვირდით, რა დღეშია სახელმწიფო, რატომ არის ჩემი გამძაფრებული შიში ამ სახელმწიფოებრიობის დაკარგვისა. გამოდის ქვეყნის სახელმწიფოს უსაფრთხოების სამსახურის უფლებამოსილი პირი და ამბობს იმას, რაც თავისთავად არის კატასტროფული. სწორია. აი ეს ამბობს, რომ ორ ქვეყანაზეა, როგორც წესი, ყურადღება გამახვილებული ამერიკელებზე, რუსებზე, თურმე უამრავი სხვა ქვეყნის აგენტები და უამრავი, ვისაც კი არ ეზარება, ყველგან სახელმწიფო სტრუქტურებში თავისი ხალხი აქვს. მე ერთმა ძალიან გაცნობიერებულმა ადამიანმა მითხრა, რომ ერთ-ერთ შიიტურ ორგანიზაციასაც კი ყავს სახელმწიფო სტრუქტურებში თავისი აგენტი. ეხლა ნახეთ, როდესაც უსაფრთხოების სამსახური კონსტიტუციურად და ამ სამსახურის საქმიანობაზე სახელმწიფოში შეთანხმებული უნდა იყოს ყველა პარტია. ეს არის სპეციფიური მხარე სახელმწიფოსა, რომელიც კანონის, კონსტიტუციის ფარგლებში აკეთებს იმ ძალიან სპეციფიურ საქმეს, რომელსაც ჰქვია აგენტების გამოვლენა, ხო სწორია? ქვეყნისთვის საფრთხის შემქმნელი ტენდენციების გამოკვლევა, მათ წიაღში არსებული ინსტრუმენტები და მათ დიდი ინსტრუმენტები აქვთ. მაგრამ მე რასაც გრძნობ და მას მაშინ, როდესაც პარლამენტში ვიყავი, მაშინაც გრძნობდი, სახელმწიფო სტრუქტურებს წართმეული აქვთ ყველანაირი უფლება.
მათ შორის ხმათ ვარ დარწმუნებული უსაფრთხოების სამსახურებსაც, რადგან ისინი რომ მიშვებული იყვნენ, რომ აკეთე შენი საქმე მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში, მაშინ მათ არ დაჭირდებოდათ ამ განცხადების გაკეთება. აი, პირველი მართლა კითხვა რაც ჩნდება, აი, სიღრმისეულ ანალიზზე რო არ შევიდეთ ჯერ, ხა ისეთი სცენარი მოყვეს მართლა, თქვენს ამბობდით და ჩვენ ჯერ კიდევ უკრაინის ომი სანამ დაიწყებოდა, მაშინვე საუბრობდით, რომ აქ მაიდანისკენ წაიყვანენ, საკრალურ მსხვერპლს გააკეთებენ და ასე შემდეგ. ანუ რასაც დიდი ხანია უკვე საუბრობდით, აი თითქმის ერთი ერთში გაიმეორა უსაფრთხოების სამსახურმა და პირველი, აი ინსტინქტურად პირველი კითხვა რო ჩნდება, რატო მიყვები მე? ეგ ხო მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ სპეცსამსახური რო ხარ, ეგეთ რაღაცებს აგვარებ როგორც წესი ჩუმად. ან როცა მოაგვარებ უკვე მერე მიყვები, რომ გავანეიტრალეთ საფრთხე. ეხლა რატო მიყვები? მე იმ თაობის ადამიანი ვარ და ის გზა გავიარე, ალბათ საშინელი ადამიანი უნდა ვიყო, რომ მე რაიმე ემოციის დონეზე ვთქვა, თქვა რაიმე პირადი მოსაზრებების გამო. ერთადერთი რაც არის ჩემი განვლილი გზა, მადლებს ანალიზის საშუალებას, კარგად ინფორმირებული ვარ, ამას საათები და დღეები ჭირდება სიტუაციის ანალიზ, ეს არ არის ასე ვჯდები ტელევიზიით და რასაც მინდა ვლაპარაკობთ. მე ამას ხედავ და ზუსტად გაიმეორა უსაფრთხოებს, მე ეხმათავარ დარწმუნებული ჩემგან არ მოისმინა მანეს ყველაფერი, მაგრამ ნებისმიერი ადამიანი, ვინც თავის სახელმწიფოზე ფიქრობს და მომავალზე ფიქრობს, არ შეიძლება სხვადასკვნამდე მივიდეს. მით უმეტეს ყველა კუთხე კუნჭი ლიმაკ პოლიტიკის ანანახი 2003 წელს შეგახსენებ ზუსტად იგივე მდგომარეობა. მაშინ მე ინგოროყვას 18 ნომერში დაქირავებულ ბინაში ცხოვრობდი, პარლამენტთან ახლო იყო და როდესაც იქ უკვე სპეცნაზი და განათავსეს, ეხლა გასაგებია რომ ყველა ცნობდა და ერთმა მაღალი ჩინის სამხედრომ გამიხმო გვერდზე და მითხრა რომ ბატონო დემურო, რა ხდება, გამარკვიოთო, იქნება დავალება მოგცენო და ნებად მოგცენო, თმის ღირი არავის არ ჩამოუვარდება, ყველაფერი იქნება მშვიდად, წყნარად, იქნება სადმე მიიტანოთ ეს ამბავიო. მე ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ადამიანი, სამხედრო პირი, მაღალი ჩინის ადამიანი, როდესაც მიდის აქამდე და კითხულობს სასოწარკვეთილების მდგომარეობა. ის ჩვენი მოქალაქეა, სპეცნაზი, უსაფრთხოების სამსახურებია, პოლიცია. ეს ქართული სახელმწიფოს შვილები არიან. თამაშის წესი სახელმწიფოში მოითხოვს, რომ ეს სპეციფიური ფუნქციები მათ შეასრულონ და პოლიტიკური ნების გამო მათ აკრძალული აქვთ კანონის ფარგლებში მოქმედება. აქედან გაჩნდა მაიდანის ტექნოლოგია, რომელიც აღწერილიც არის ამ სახელმძღვანელოში. ერთ-ერთ მთავარ კომპონენტად ყოველთვის განიხილება, რომ აი ამ ქუჩაში არსებული პასიონარული მასის საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ზეწოლის, გარედან ზეწოლის გარდა აუცილებელი კომპონენტია, რომ ძალოვანი სტრუქტურების ნაწილი უნდა განეიტრალდეს. ანუ ძალოვნები თუ არ გააჩერე, მაიდანს ისე ვერაკეთებს. ამიტომ არის კიდევ ერთ რაიმეს ვიტყვი, რომელზეც ადრე არასდროს მითქვამს, გაკვრით ვახცენა ერთ-ერთ გადაცემაში. მე შემიძლია ზუსტად გითხრათ, რომ ეს სიტუაცია აბსოლუტურად არის ზუსტად იგივენაირი და მე ამას გრძნობდი, როდესაც მე დამირეკეს და მთხოვეს, რომ მესულიყავი 2011 წელი იყო, რომ მოცნება რაღაცას მოძრაობა რო შექმნე და მე როგორც ვიცი ორი ადამიანის რეკომენდაცია იყო და მე მეყვანეს აი იმისთვის, რომ კონცეფცია გაგვეკეთებინა. მე ამერჩი ეს ჯგუფის ხელმძღვანელა დღედაღამ მუშაობდით იქ, მაგრამ მე რასაც უყურებდი, არ შეიძლება საღი პოლიტიკური ორგანიზაცია იმ გარემოთი ააგო, ვინ
rahalchi, o hemtuanel, vaši gase gutre bitmere, coaliții, sidia rom gacele, da, mitreșen rogor picro podomet, alen sudat picro, da, mai mașin, ria textit, ce ni vinciko, tkvat zedam hedveli da uprosi, mis gase gonadat, coelat gase gonadat, meria da, ce-am se cabinet și romelșe, ceram din nimic, arăți, da, coeltuiți, arăți drus, arăți am obțedeba, îmi turoc, la perzustat, am obțat unde mi-i vide să se trimite. Mie mașini dau hate, asta e scenarii, rachi cargat vițodi, rasat armat gândă sa ca și le scheli supleva, dar am de gomare ubam de comisului, mie mașini via textit, orieta statementițelis, adreza bhuliari, rodesat tkviro, mehla mohte vața ca și le sceana supleva, îmi tu sa ca și luke martva, sa care morcile voda, m-am matlat armat generum, soplio politicis manatobeli varsklavia arsenalishi kholod proyekti iqo da isit ver gakacha bolomde da me tkvi ghiat mitumetes mat ofishi viqavit rom ekhla chanatsleben amas otsnebit da garkveuli drevis mere gaiqanen otsnebas da isev moabrneben Naționalul Mozroba, Simitoro, Gamkwanic, da Momkwanic, Ertida, Igive, Iho, Me, Armida, Imazetkwa, tu, Imofiši, Muša, Obisas, Cotau, Progviani, Zapulisken, Amerikuli, Spec, Nacili, Šemovida, Tavisi, Šejera, Rebuliam, Elektronuli, Rusakovic, Uzrala. Diak, Romilevic, Kola Persa, Kontrolul, Den, Megit, Hatrimatle, Amerikuli, Usaptoeva, Šemova, Tu, Ara, Amerikuli, Absolut, Rater, Tnairi, Gasni, Ratsau, Kola Persa, Čemi, Computeri, Ratkmonde, Tavidom, Volonde, Inahevda, Romilčic, Mejar, Periar, Šemicule. Čemi, Hrma, Azri, Koimitoro, Mevn, Nahe rogori gegmeboda revoluția 2003 წელიდან. Ვერანაირი revoluția ვერ მოხდებოდა, რომ არ ყოფილიყო ხელისუფლების სრული მხარდაჭერა და რომ არ ყოფილიყო მაშინ პოლიტიკური ლიდერების გამაოგნებელი საკუთარი თავის გამანადგურებელი შეცდომები. Მე არ ვიყავი რიგითი პარლამენტარი, კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციის ლიდერი. Ფაქტურად გავიდა 20 წელი და ჩვენ ზუსტად იგივე მდგომარეობაში ვართ. Ოღონდ ერთი მაგრამ. Ხელისუფლების მხარდაჭერაზე მე წლებია ვლაპარაკობ, იმიტომ რომ რომარა ოცნება ნაციონალური მოძრაობა უბრალოდ არ იარსებებდა. Ხო, როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია. Კაცოცხლეს შეინახეს. Შობელ დედას არ გაუკეთებია ისეთი კარგი საქმენაცებისთვის, როგორც რომელიც ოცნებამ სათითაოდ შეიყვანა პარლამენტში, შეიყვანა. Გამიგეთ რა. რის ხარჯზე და იმ ბედნიერი დემოკრატიული არჩევნების ხარჯზე, რომელიც ნიმუშით საქართველო როგორც შუქურა დემოკრატიისა ყოველთვის სახეზე იყო, ხო? Ratom შეიყვანა, ratom იქნა გაცხადებული, ეგრეთ წოდებული შუაშისტები, ხო, რაღაც ამ ტიპის სისულელე, ხო, ესენი უნდა გაიკრიფონ, ამას ამბობს ხელისუფლების ლიდერი, რომ პოლიტიკური კონსტრუქცია კი არა ვგოგოთ, რომელიც გაწონასწორება შეკავების ბალანსები იქნება დაცული, არამედ მე თეთრი ხელთუქნელი და ეს შავი, მაგრამ ვეუბნები და მერე წარეთხალ გამ შენ რომ არ იქნები, ვინ უნდა მოვიდეს, სხვა თუ არავინ არ არის. ესე ეს, ხო? ეს არის მექანიზმი აწყობილი, მიზანმიმართული, ხო? თავარი. სიტუაცია სხვა არის, იმიტომ რომ ხალხი დღეს მაიდანისგან არ გაწირავს ამ ქვეყანას. რა დაჯდება ეს ყველაფერი? Შეიძლება სისხლი დაჯდეს. თქვენ გინდათ ომი, გინდათ სამოქალაქო დაპირისპირება, თქვენ როგორც კონსერვატული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ან თუნდაც ნებისმიერი თქვენი პარტიის ლიდერი უარსი თქვით, მიუჯდეთ მრგვალმაგიდას და ყველა შესათანხმებელი შეათანხმოთ პოლიტიკური თამაშის წესები და ასე შემდეგ. Მაგრამ საქართველო ეხლა იმდენად სუსტ მდგომარეობაშია, რომ ეგ არის კატასტროფა. ანუ შეიძლება შენ თა გეგონოს, რომ აბსოლუტურად მართალი ხარ, მაგრამ ნანგრევების მეტი არაფერი დაგჭირდება, ამიტომ ჩვენ
როცა ვამბობთ რომ ანტიმაიდანს ვაფუძდებთ ერთადერთი მანდარი აი წითელ ხაზად გაზდებს ჩვენ არაფერს არ ვიწყებთ თუ ხედავთ რომ დაიწყო მერე თავდაცვის უფლება გვაქვს მაგრამ გიჟი უნდა იყოს ადამიანი რომ საკუთარი ქვეყნისთვის გინდოდეს მაიდანი რა თქმა უნდა ნახეთ რა დღეში არიან როგორი პროპაგანდა ჩაერთო ერთნაირი ხო ძალიან გაუჭირდათ იმიტომ კარგად იციან 8 ივლისს ხელისუფლებამაც ნახა ის რომელსაც არ მოელოდა ხო სწორია მე თელიგზა გავიარე და ამიტომ ძალიან კარგად ვიცი ათასობით ადამიანის განწყობა მით უმეტეს ყველა მცნობდა და ძალიან ბევრი ჯგუფი მოვიდა ჩვენ ვისაუბრეთ მე ამას ანამ თქვენ ანტიმაიდანს განაცხადებდეთ, მანამდე ვამბობდი, რომ ნუ გეშინიათ თუ ეს გარდაუვალი გახდა. თუ ხელისუფლება მუღალატა ამ ქვეყანას, ღალატია ეს, როცა შენ არასრულებ იმ ფუნქციას. და გინდა გააკეთო მარტის მოვლენები ხელისუფლების დახმარების გარეშე მოხდა. სანამ მე ღია წერილი არ დავწერე პრემიერ-მინისტრზე, რომელსაც რეაქცია ჰქონდა. კი, მაგრამ მე, კაცი, რომელიც დაკავებული ვარ 24 საათი ჩემი საქმით და წერ რაღაც ძალიან სერიოზულ წიგნებს, ვკითხულობ უსაშველოდ საინტერესო ლექციებს, რომლებიც მსგავს საქართველოში არავინ არ კითხულობს, რომ მე იმიტომ რომ ჩემი განწარსული საქმიანობიდან გამომდინარე, ყველანაირი ინფორმაციას ვიღებ ძალიან მნიშვნელოვანი წყაროებიდან, ადამიანებისგან და მე ვიცოდი რომელ უნივერსიტეტებში მზადდებოდა ის, რაც მარტის დასაწყისში იყო და აი ხვალდი ბანალური კითხვა მაგ მოვლენებზე, რა ორი დღე დაფრინავდა მოლოტოვის კოქტეილები. ერთი ვიღაცა სინგლიანის გარდა რატო არავინ არზის ციხეში? არზის, იმიტომ რომ პასუხი ჩემს კითხვაზე, ხელისუფლების დახმარების გარეშე და მისი დიდი მცდელობის გარეშე ეს ვერ მოხდებოდა, ხო? ზუსტად იგივე წინაშე დგევარ ჩვენ. ეხლა დგას უკვე მე ჩემთვის ყველა მისაღებია, ვინც ქართული სახელმწიფოს ფარგლებში ფიქრობს მომავალ სამ სახელმწიფოს ახსოვრია მე მომწონს ვინმე თუ არ მომწონს მეათე ხარისხოვანია მთავარია მე ვიცოდე მე ერთხელ მოვიტანე ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა როდესაც ნიქსონმა ჯონ კენედისთან წააგო საპრეზიდენტო არჩევნები ნუ გასაგებია ხა ეს არ არის ხო ამერიკის პრეზიდენტის არჩევნების წაგება მან ხა ნიქსონი უჭკუ ნამდვილად არისო მე ძალიან კარგად მახსოვს მისი საქმე მან პირდაპირ მიმართა თავის მომხრეებს რომ მე ვიცნობ ჯონ კენედის იგი პატრიოტია და მით განაცხადა რომ ეს ოპოზიციის ლიდერი კი გახდა პრეზიდენტი მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მშვიდად ვიყოთ იმიტომ რომ დიახ ამერიკას არაფერი არ ემუქრებდა პირიქით ერთ-ერთ საუკეთესო პრეზიდენტი იყო იმიტომაც მოკლეს ხო მე მინდა ასეთი პროფესიული დამოკიდებულება სახელმწიფოში ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და პოლიტიკურ ლიდერებს შორის სამწუხაროდ თქვენ ხედავთ რა კატეგორიის პოლიტიკური ჯგუფები გაიზარდა ამ 30 წლის განმავლობაში ერთი კრიტიკული პროქსი ჯგუფები ერთი კრიტიკული თემა არის ჩემთვის რომელსაც ბოლო პერიოდი აქტიურად ფიქრობ მაგაზე რა ერთ-ერთი ასე ვთქვათ ამ პროცესის გასაღები ჩემთვის არის და კარგად ჩდება ხა იმ ტექსტში რაც ჩვენ აქ ვისაუბრეთ რატო თქვენ თქვით რომ აი რაღაცა სიტუაცია იყო მომწიფებული რომელსაც გრძნობდი ხედავდი და ყველა მარკერი ემთხოვდა 2003-ში ეგეთი რაღაცა აი სიტუაცია მომწიფებული იყო რომელსაც აი შეუძლებელი იყო ვერ დაგენახა 2012-ში უკვე 2011-დან უკვე ეტყობოდა რომ იცვლება და ეხლაც მე მაგალითად ეგეთივე განცდა მაქვს რომ რაღაცაი გარდატეხის მომენტი დგება. ყოველთვის განსაცვიფრებელია ხოლმე ხელისუფლების მხარდამჭერების ის კატეგორია, რომელიც აი ამ ცვლილებების მოსვლის მიმართ არის აბსოლუტურად ყრუ, ბრმა და ვერ აღიქვავს. ანუ შევარდნაძის ასე ვთქვათ ბოლო პერიოდშიც იყვნენ ხალხი რომელიც ამბობდა რომ აი ამას ვინ გაუკაჩავს კაცო ამ კაცსა საბჭოთა კავშირი აქვს დაშლილი
am cât, genșer sitznob, zagaza calls daurecaus, vin mgau bedaus magaz. Xoanu, iho, ce-l vrei da? Eha, tani seti calci la paracop da, eha, ari, cum mașine calci, chelts amusacravi, televizor și gamudio, dacă arga teți suaj cu ianuri sahe condamire bulida. Halki ucureb da, nu, chora, au eha logică. Magdalena, seri coela realură servici gupebie. Ho, mere, igive tema, eho, saca șurizdros, chora, saca democratie, șucura, bușsi, cauda, ceamu, coanili, mac, eni, zmari, pactiura, te-ha da, coen gauca, ceaut, mișa, eha, morce, barce, nebi, da, ghiuli, coala, zgada, egeți, mașina, ca egeți, eha, mașini de elit, op, tipe, bie, eha, ceha, oț nebis. Așa tot cuat, ai speaker rătăiti, roai go, ai tit cum își arăpri targam scuau de ba, ai retorică, ro, are nerulă, tăl cu eca. Cioen tîn cu eca, eu tăcui tro, cadat reală băs cu câteva mâna. Ala, cătul, șen, șen găuca, ciao eca, bizină Ivan, vici vici, nu văz bizină, dai. Mai răcte ba mai calchis tu înșianu. Es, xudebian da mai înțamas la paracoben. Răgata, toalze bindige cure barotza xeli suplebași xudebi. Anu ră mecanismiari. Mecanismiari dalian martivi. Mașin rodesat sa cartoloși dașe bulic na sa cutari sa chemci posti nașe dana șauli. Da mohta cadatrialeba. Ești concretul pirone bebze arat, bibuli, e că cu didi geopoliticuri miznebi, romelci ger vergar coeula, e cu dam cu tebi, e cu șemsulebi, e cu nendam finanțeblebi, e la per identificire bulia, mă va droda, mă ze, albat seriozul im și el bebi dai treba. Bela domani ședegat, bela dismatare blebs romlis șesahebat arda umalau tam bela debs, hoșhara și ahti tam matare blebs, vinahteba matare blebs, conierikaci matare blebs, arahteba, sorry. Am șemthoviti balastis, helisupleba și moșli șemdeg, oddati cele es balasti. Saheli suplebu organoepsi, ilekeba, erti matareblit, meori matareblit, hosori, mesame matareblit, ukve. Isini shekrulebi arian, ertmanetan, imito asruli solidaruba, dres, otsnebis heli suplebis pirobebsi, cinaheni suplebis uamravi kadri, araprits maknisit, gajerebulia sahelcipo strukturebi, hosori. Cinaheli suplebis, hvela cnobili ministris pirmebi, სახელშეკრულ ურთიერთობებით ბიუჯეტიდან დაფინანსებას იღებენ და ისინი უმზადებენ ამ უსუსურ ხელისუფლებას განვითარების გეგმებს, უსაფრთხოების გეგმებს, ფინანსურ გეგმებს, იმიტომ არაფერი არ საგანმანათლებლო სექტორში სახელმძღვანელოებს საგანმანათლებლო სექტორი მთლიანად ოკუპირებულია და სრული განადგურების პირასაა ამერვანი ადამიანები პოლიტიკაში მოვიდნენ არა საკუთარი ძალისხმევით Politicași, ხელისუფლებაში რომ მოხვიდე წლები უნდა იმუშაო, ხო სწორია, ჯგუფთან ერთად, იმიტომ რომ შენ ვიღაც ბელადის მეშვეობით კი არა, შენ ხარ მონაწილე. Პროფესიონალიზმი ქართულ პოლიტიკაში დაიკარგა და ბელადის ერთგულება გახდა გუნდში მოხვედრის მთავარი საწყისი, ხო სწორია. Ადამიანებს არ უშრომიათ, მათ ხომ შეცანიშნავად იციან, რომ როგორც პიროვნებები არაფერს არ წარმოადგენ. Მანახეთ ერთი სახე წინა ხელისუფლებისა, რომელსაც აქვს პასუხისგებლობა, აქვს პროფესიონალიზმი. Მე ამ კითხვას რატო სვავიცით? ეხლა ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფს, მათ შორის ჩვენ პოლიტიკურ ჯგუფსაც პრეტენზია გვაქვს, რომ რაღაცა პერიოდში გვინდა რომ ხელისუფლებაში მოხვდეთ. Თუ ყველა წინა მორბეც რაღაცა ჯადოს ჯადო ემართება და ვეღარ ხედავს რეალობას, ახლა ჩემთვის ეგ მართლა ის არის პრობლემატური თემა, რა, ანუ როგორ არ უნდა დაბრმავდე, ეგ მე გიცნით რა არის მიზეზი. Თქვენი ჯგუფი თუ ახლა აწი ბელადი არ გაუჩნდება, მე ახლა ჯერჯერობით არ გჭირს ბელადო. ჯერჯერობით მე რამცაც უყურებ, აქ მოვდივარ როცა ამ პატიჟებთ და ხედავ ნორმალურ ძალიან კარგ ახალგაზრდებს, საშიშორის ძალიან ზრდილ ძდილაი ოჯახის აღზრდა რო ეტყობათ, ხო? იმნაირ ახალგაზრდებს ხედავ, მე ხედავ თქვენ ლიდერებს, რომელთანაც ჩვენ რაღაც ურთიერთობა არა გვაქვს, მაგრამ კარგი სალმით ვესალმებით და ერთი ორჯერ გაკვრით ვისაუბრეთ, ხო? მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ნებისმიერი თქვენთაგან იმნაგავს, რომელიც 30 წელი დააგროვეს საქართველოში პოლიტიკური ლიდერების სახით ერთად აწონის.
Amitom, მე ერთხელ საუბარში გითხარით, რომ თქვენ მოკიდეთ ისეთ რამეს ხელი, რომელიც უზარმაზარი პასუხის გებლობა, იმიტომ რომ თუ ხელისუფლებაში მოსვლა არ გინდა, პოლიტიკაში რა გინდა, ხო სწორია? Თუ ბილაცეძე, ეგერ არის ერთი ცოცხალი ბელადი და მეორე ეგერ გამოვა მალე ხო და იქნებით იმ ბელადთან და მორჩება ყველაფერი, ხო? Magram aia sarim tavari. Adamiane bi tavisi shromis shedegat ke ar modian politikashi kau martla da kartolebi roitqan khoitsi. Ik mokhda. Tu ik mokhda katsi gatsagebia. Man itsis ro rogorc ki mitsi belats deda agar eqoleba da qvela dedas qvela belats ar eqoleba deda qvelas ganurchevlat. Gatsagebia ro mes khalkhi mostrebaze arian. Imitua dgevandel khelisuplebashi puli gapetishebuli qvelapheri korruptsiashia sakhmtsipo geopolitikuri sashineli zrebi nakhet itsvleba samqaro mas tsvlis ara amerika da ruseti romlebits ertmanetan tavar dapiris aramet mas tsvlis globaluri samkhreti geopolitikashi dges isari dominirebuli zala miumkhroblebi 5 წლის წინ რომ დავწერე რომ გლობალური სამხრეთი იქნება დომინირებული ძალა თქო აი იმ საცოდავმა იდეოლოგიით განადგა აუ ბატონო დემურ ვიკაცო ინდოეთი ვიღაცა ეს ინდოეთი დღემდე რაღაცა დასაცინად ითვლება ჩვენთან ანუ ბრაზილია რომელსაც ბირთული არ აღიაქ და მთვარეზე სატელიტი დასვა ჩვენ დავწერთ სამხრეთ აფრიკა ეხა რასახსენებელია ეს ქვეყნები როცა ბრიუსელი არსებობს თქვენ წარმოგიდგენიეთ ეხა ბრიუსელი თუა სხვა ყველაფერია პაკაზუხობა მაგრამ გუპავს ამიტომ ქართველები აცილებული არიან დღეს კორდი ნათა სისტემას და ისე უბრუნდებით თქვენ იმას. სხვაობა 2003 წელსა და 2023 წელს შორის არის ის, რომ მე ეჭვიარ მეპარება, მე თვითონ უამრავ ხალხს ხედავ, მე ხედავ მათ განწყობებს, რაც იქ მოტყუდა ხალხი 2012-ში. 2012-ში ბიძინა ივანიშვილმა კი არ გაგვანთავისუფლა ბჭყალებში იმ მტარვალისგან. ხალხის განწყობა მოიყვანა ის პარტია ხელისუფლებაში. ორი წელი მეც აქტიურად დავრბოდი, ვცდილობდი რომ ოცნებას მოეგო ყველა. იმიტომ რომ ეს იყო დაკვეთა რომ ასეთნაირად ხალხისგან დობა მიჩებული პარტია ელემენტარულ რამეს თხოვდნენ. იქნებ სამართალი აღადგინო. მეტი არაფერი არ თქო. ის რომ ეკონომიკა განავითარე, სამუშაო ადგილები რაც ბუნებრივი, არა. აი მე მაშინ ჩაგეკითხებით მაშინ როგორ ბიზნეს უყარს ხოლმე ეს ტერმინი ხო ჩაგეკითხებით აი გავიგე მექანიზმი ანუ ბელადომანია ტუზი დამეცა კაი ადგილას მოხვდი სანამ დროა კარგად ჭამო რა თქმა უნდა ეგ ფაქტორები არის ბიძაშვილი კაი თანამდებობაზეა მეც მეშველება გავიგე მან და არის ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა ა მაგ ადამიანს ეგეთი წყობის ადამიანს მაინც უნდა კონდეს განვითარებული თვითგადარჩენის ინსტინქტი, იმიტომ რომ ყველა ასე თქვათ ცხოველური მიდრეკილებების არსებას და ეგ ეხა საბაზისო ცხოველური მიდრეკილებებია, ხო აი მომხვეჭელობა, უსაფრთხოება, თბილი ადგილი, ეგ არის საბაზისო ინსტინქტები. ერთ-ერთი მთავარი საბაზისო ინსტინქტი არის თვითგადარჩენის ინსტინქტი. და როცა ვამბობთ, არ კარგავ ადამიანს. ხო და როცა ვამბობთ, რომ ეხა ეგ ხალხი რატომღაც ბრმავდება, მათ შორის ეგ ნიშნავს, რომ თვითგადარჩენის ინსტინქტი გაეთიშა. აი რა უთიშავს მაგ თვითგადარჩენს? რაც მე მინახავს, ჩემს გვერდით იჯდნენ ყველა ის ლიდერი, რომელიც შემდეგ ნაციონალური მოძრაობის სახით მოვიდნენ ხელისუფლებაში და ალბათ არ მომცემენ მოტყუების საშუალებას, ერთი ცნობილი სახეც მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ შენ არ შემოხვალ პარტიაში, მაგრამ ჩვენი სახელით სიაშიც იქანი და ქუთაისშიც იყარე კენჭი როგორც დამოუკიდებელმა პიროვნებამ. მე ვიცოდი საიდან მიდიოდა, იმიტომ რომ ყველაფერი მითმეტეს სააკაშვილთან ძალიან კარგი ურთიერთობა იყო გარკვეულ დრომდე და მე მას მაშინ უთხარი რომ ამ ხალხით ხელისუფლებაში მოსვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს დაგღუპავს როგორც ადამიანს. რამ დაგღუპა ის ადამიანები რომლებიც ჩემს გვერდით იჯდნენ და არაფერი არ გააჩნდათ. მოდით ასე ვთქვათ. ამ დაუმყარებელ ასაკში, როდესაც აღზრდის დეფიციტია, გავლენა კოლოსალური წვდომა ფულზე,
ძალაუფლება, გახსოვთ ხო ცნობილი გამოთქვა, აბსოლუტური ძალაუფლება, აი ჩემს თვალწინ არაფრის მქონე ხალხი, მათ შორის ბელადი, რომელიც ნაცრისფერი ჯივით, ნივით დადიოდა, ხო, ჩვეულებრივად, და ერთი ცნობილი, რომ იტყვიან, მეხი საქართველოში 92 წლის მერსედესი 92 წლიანი და რო ჩაჯდებოდა შიგნით თავი მოუჩანდა მაშინ სულ ეს იყო მათი ავლად დიდება და მე ხედავდი ერთ ჯგუფად მოვიაზრებოდი უბრალოდ ჩემი აღზრდა არ მაძლევდა უფლებას ასეთ ჯგუფთან ყოფილიყავი და აი რა დაანგრია ფულმა გავლენამ და ძალაუფლება. Როდესაც ძალაუფლება ხელისუფლებაში უკონტროლო ხდება, მათ კონტროლი არ ქონდათ. არ არსებობდა სტრუქტურა ნაციონალური მოძრაობის კრახი, რამ გამოიწვია იცით, არ არსებობდა ბალანსები, სისტემა, რომელიც ერთმანეთს გააწონასწორებდა. ეს შეეშა. Ანუ ერთმანეთსაც ვეღარ აჩერებდნენ უკვე. ვეღარ აჩერებდნენ. Da, amis მსხვერპლი გახდა თორე საკაშვილს რაღაც ნიშნები კი ქონდა იმისა რომ კარგ გარემოში იგი ნელ-ნელა მაგალითად ჩემი წინადადება იყო მიზნამი რომ 40 წლამდე ნუ გეჩქარება მიშა ასაკი თავისაშვება გამო ერთხელ მითხრა რომ რაცა ჩვენ ლაპარაკობ ჯერ არ მიფიქრეო გასაგებია მეთხრი ჩვენ შორის 15 წელია ცხოვობა და 15 წლის უკან არც მე არ ფიქრობდი ასეთ რამ დღედაღამე გამოთვლით ცენტრი ვიჯექი და ლექციებს კითხულობდი და ჩემი საქმე მქონდა შესანიშნავ რაღაცას ვაკეთებდი ხო ესე იგი პასუხი მაგაზე როდესაც არა და მოდით ასე ვთქვათ, შევადარე პარალელი ზუსტად იგივეა. ოთხი მეგობარი, ძალიან მაგარი მეგობარი ჯდებით პრეფერანსის სათამაშოდ. თუ თქვენ თამაში გინდათ, იქ თუ დურაკობის წესებს გაუულებთ და იქ ააღებინებ, ამოაღებინებ, თამაში არ შედგება. ზუსტად ერთი ერთზე გადმოვიტანოთ ეს პოლიტიკაში. Tu შენ კონსტრუქციებს არ აწყობ, იმიტომ რომ შენი მეგობარი შენ დღეს უნდა წაიყვანო, რა კი ერთად მოდის ხელისუფლებაში და ერთ-ერთ სახელმწიფო სტრუქტურას უნდა ჩაუხენო. ვიღაცას ფინანსებს აბარებ, ვიღაცას ძალოვნებს, ვიღაცას. ესე იგი, შენ ის გახადე უკვე უზარმაზარი რესურსების განკარგავი და კონსტიტუციური უფლებებით აღჭურვილი და კიდე ერთი ფაქტორია რომ შეიძლება ადამიანი თავისთავად რაღაცა თვისებების მატარებელი იყოს, მაგრამ როცა ის ხდება უზარმაზარი ბიუროკრატიული სისტემის ნაწილი, სისტემა ახდენს უკვე მასზე გავლენას, ანუ როცა დავშვათ ადამიანი ხდება უშიშროების სტრუქტურაში, ხო? შეიძლება აი რომ დასვი პირველად ამ სკამზე, ხო, იყოს ძალიან გულღი ადამიანი, რომელსაც кайს მეტი არაფერი უნდა და ქვემოდან რო იწყებს ეს იმპულსები, ფინანსები, გავლენის ისენი, ანუ იმას თუ იმ სისტემაში მუშაობის და რაღაც რესურსის შეტანის და თავის კადრების შეყვანის საშუალება არ აქვს, სულ მართლა ანგელოზი რო დასვა, ის სისტემა გადააკონვერტირებს, ხო? საქმე რა შეიცით? ეს 92 წლის ტრაგედიის შემდეგ გასაგებია, რომ შევარნაძე არ აღმოჩნდა ის პირ, ვინც სტრუქტურას ააგებდა, ხო, სწორია, არა და მას შეეძლო თავის, მაგრამ მას სხვა ის სხვა გავლენების რაღაც ფეოდალური სისტემა ეგო ის იყო ყველაზე უახლოესი ქართული ისტორიის ყველაზე დიდი ტრაგედია მისი მობრუნება იყო საქართველოს ტრაგედია იმიტომ რომ ჩვენ ასე იქნებოდა თუ ისე იქნებოდა დავლაგდებოდით ხო სწორია იმის გამო ქვეყანა ვერ გასწორდა წელში ეხლა ვართ ამ მდგომარეობაში როდესაც სახელმწიფო სტრუქტურები არ ფუნქციონირებს ნახეთ ნუ ფაქტია ფაქტია მართვა გატანილია სახელმწიფო კონსტიტუციური ჩარჩოდან, ხო სწორია, და აბსოლუტურად არაფორმალური მართვა და ყველაფერი იმაზე იქნება დამოკიდებული, თუ ამ არაფორმალურ მართველს რა გადაწყვეტილებები მოუნდება, რომელიც საერთოდ უცნობია, არა და აშკარად ჩანს, რომ ეს არ არის სახელმწიფო ინტერესების ფარგლებში, რა ინტერესების ფარგლებშია, მოდი ახლა დღეს ნოვიმერშელოთ, თუმცა კონტურები დაკვირვებული თვალისთვის გამოკვეთილი. ამიტომ ახლა დგება მომენტი, განსხვავებას ისევ ვაგრძელებ იმ თემას 203 წელთან შედარებით, მაშინ ბიძინა ივანიშვილი რო არ გამოეჩინათ, მოხდებოდა დაპირისპირება.
Da, naționalului mozdrobi, ხელისუფლება აუცილებლად იქნებოდა ხელისუფლებიდან გაშვებული, მაგრამ შეიძლება სისხლი დაღვრილიყო. Მე მთელი საქართველოს დავიარე თითქმის მაშინ და განწყობას ხედავდი, ადამიანები მზად იყვნენ იარაღისთვის, უბრალოდ სოფელში იყვნენ. იმი რატო იცით, ქართველის ბუნება ასეთია, ეს ისტორიიდან მოყვება, ხან სპარსი იყო, ხან ოსმალო იყო, ადამიანები დამცირებულად გძნობდნენ თავს, 10-15 წელი დაბოღმილი დადიოდნენ. ხო სწორი? იმიტომაა ჩვენ ხასიათებში ცუდი. მე ბაქტრიონი ხდებოდა. ხო, მე ხდებოდა აფეთქებები, რომელიც გლობალურად არაფერს არ წვეთდა. მოიგეთ არა, მაგრამ ის აქრობდა იმ პიკებს, ამ ნეგატივისა, ხო? იგი ვერ ამ მოხდებოდა. ჩააქრეს, შეცვალეს, იმედები გააჩინეს, ხალხი მოატყუებინეს და მივედით ახალ, დაუბრუნდით იმ სიტუაციას, რომელიც 2003 წლის. სხვაობა რა არის? სხვაობა არის, რომ საქართველოში ადამიანები ამ სახელმწიფოს ფარგლებში ცოტა უფრო გაიზარდნენ და უკვე გაბრაზდნენ. თქვენი პოზიცია, ჩემი პოზიციაც, მე ყოველთვის ასე ვამბობდით. თქვენ გონიერი ხალხი ხართ, მე არავარ უგონო ადამიანი, ჩვენ ერთნაირად შევაფასეთ და პირდაპირ ვამბობდით. Tu ხელისუფლება არ შეასრულებს თავის ფუნქციას, თუ გიღირთ ეს ქვეყანა, მაშინ კეთილი ინებეთ, დაიცავით ეს ქვეყანა. Tu ხელისუფლება თავის აკეთებს, ჩვენი მადლობა მას, და რაც პრობლემებია დავჯდებით და ყველაფრის მოგვარება შეიძლება ქვეყანაში. ერთადერთი რის გამოც არანაირი პრობლემა არ გვარდება, ხელისუფლებების პრობლემაა თავიდან ბოლომდე. ეხლა ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს. მაიდანი, ანუ ერთი თამაში რაც მოხდა, კიდე განმეორდება ოღონდ საპირისპირო მიმართულებით, სცენარი იგივეა, დამკვეთი იგივეა, შემსრულებლები იგივე არის. ჩვენ რა, ჩვენ იმასთან შედარებით ცოტა უარეს მდგომარეობაში ვართ. ხალხი გარბის ქვეყნიდან, მოსახლეობა მინიმალურზე დავიდა, მაგრამ მინიმალურზე დავიდა მხოლოდ იმის გამო, რომ 100,000-ობით ადამიანი შემოყავთ. მე დავამატებდი კიდე, რომ იმ წინა სიტუაციებიდან განსხვავებით, ეხა დაემატა გარე ფაქტორი, იმიტომ რომ რაზეც ადრე გარე მოთამაშეები ცოტა თავს იკავებდნენ მაინც, ეხლა ისეთი სიტუაცია არის, რომ აქ რომ დრამატული ვითარება განვითარდეს, აი პირდაპირ აი მარტივად რო თქვა რა, რომ დაინახოს ეხლა ჩვენმა მაყურებელმაც რა. მე მაგალითად აი ქართული ოცნების ზოგიერთ მხარდამჭერს ვესაუბრები ხოლმე პრივატულად რა. აი ამ რაღაც არგუმენტებს რო უდებ, რომ აი ეს ნიშნავს, რომ ძალოვნები ვეღარ მუშაობენ, ეს ნიშნავს, რომ თქვენ გისრულებენ, ეს ნიშნავს, რომ პიარი წააგეთ, სამობილიზაციო რელსებზე რომ უნდა გყავდეთ გადაყვანილი პიარი, ხა პირიქით აწყნარებთ და ეგ სისულელეა და აი ამ რაღაცებს ულაგებ, ულაგულო და ბოლოს გეუბნება, რომ აქ ბოლოს მაიდანი თუ დაიწყო, რუსები შემოვიდნენ. ხო, ნახეთ, ესე იგი, ანუ როგორი, ესე იგი, როგორი უპასუხისგებლობა საკუთარი ქვეყნის მიმართ. რუსები აქ შემოვლენ ერთადერთ შემთხვევაში, თუ შენ რუსეთ შეუქმნი საფრთხეს. ხო და ხოსორია, ამათ წარმოდგენაში როგორ გამოიყურება ეგეთი, რომ ვაიმე დედა ოცნებას აგდებენ, მოდი ტანკი შევიყვა, ეგრე კი არის. აქ აცდიან სანამ ისინი მოვლენ, ვისაც ერთხელ უკვე 2008 წელი აქვს ჩატარებული. აცდიან, რომ კაზუს ბელი, ანუ ომის საბაბი მოხდეს და მერე აქ რო შემოვლენ, ეგენი ეგრე კი არ შემოვლენ, ამას თავის ვასალებს დაუნაწილებენ ჩვენ სახელმწიფოს და ეგ არის კატასტროფა, კაცო. ეგენი ჩვენ გვეძახიან რუსეთუმეებს და ბოლოს იქამდე დავიდა, რომ ერთ მხარეს უკრაინის ბედის გაზიარების გამო რუსეთთან ომი უნდა და იცის როგორ მორჩება ტერიტორიებს დაგვახევენ. მეორე იმ იმედზეა, რომ მაიდანი რომ მოგვიცხა რუსების შემო გადაგარჩო, ანუ ორივე რუსეთის შემოვარდნის იმედზე და რუსეთუმებს გვეძახიან ჩვენ. ეს არის სწორედ პოლიტიკაში შემთხვევითი ადამიანების მოზღვავების შედეგი. ნახეთ, გეოპოლიტიკური დაპირისპირება დღეს რომ არის გლობალური, 2003 წელს მსგავსი არისო. არაფერი. დღეს არის ფაქტიურად ორი მხარე ერთმანეთს დაჯახებული, ისე რომ აქ ვიღაცამ უნდა წააგოს ეს ყველაფერი. წაგება დამარცხება კი არ იქნება.
განადგურებაზეა საუბარი. ვიღაც სისტემა დაიშლება. ვიღაც სისტემა დაიშლება და გარანტირებული, რომ რომელიღაცა აუცილებლად წააგებს დღევანდელ სიტუაციაში, ჯერ არ არის, ყოველ შემთხვევაში არ ჩანს, იმიტომ რომ ჯერ რესურსები ორივე მხარეს იმდენი აქვს, რომ მათ შეუძლიათ წარმატებით ერთმანეთი განადგურონ. და შეიძლება დაემატოს კიდე ჩინეთ-ტაივანის თემა, ანუ ერთი ცვლადი კიდე შეიძლება. შეიძლება ამის განცხადებებიც გააკეთეს ჩინელებმა. ღიად ქვეს, თუ დავინახავთ დიდი ომის საფრთხეს, ჩვენ დავდგებით იქ, სადაც დავდგებით და მერე კარგად იყავით, რაც მოგივათ. ხო, სწორია. ეს ერთი. მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვენ ძალიან კარგ თემას შეეხეთ, ძალიან საშიშ თემას, ამაზე წლებია ვავ, არცერთ მეზობელთან კარგი ურთიერთობა არ აქვს. სახელმწიფო გვინდა. Upatitsemulot lapara vina akh azerbaijaneli somekhi turki iraneli rusi agar darcharo Brusseli gamigetara da mitumetos tu Washingtoni es ukve romitqvian pcpcs doneze eparebat Washingtonis khzanebaze khom ese igi ტრაგედია არის იმაში, რომ ადამიანებს არ უნდა დაინახონ რეალობა და ფაქტებს ეჩხუბებიან. ნახეთ, იდეოლოგიის საზიზღრობა რა არის? ჩვენ გაგვიჩნდა თაობა, თაობის ნაწილი, ამას ვერ იტყვით თქვენ ახალგაზრდებზე, როცა კიდე საუბრები, ძალიან საღიბიჭები და გოგონები არიან, ფანტასტიკურად კარგად აზროვნებენ, ხო? აი მათ მიაჩნიათ, რომ რამდენიმე ხანში რუსები აღარ იქნებიან, განადგურდებიან და ყველა რუსეთუმე მერე იქნება ჩამოხრჩობილი საქართველოში. მე მაგაზე რა კითხვა მაქვს ხოლმე, იცი, აი, კაი დავუშვათ ეგრე ხდება. აი პრობლემა არა მაქვს, ძალიან მაგარი გეგმა გაქვს, დავუშვათ ეგრე ხდება. ბიჭო, დაიცადე ცოტა ხანი. ანუ თუ რუსეთი უნდა დაინშალოს მაინც, ყველა რუსეთი. შენ რა, სად მირბიხარ? დაიცად რა, ცოტა ხანი მაშინ დაცალე, მორჩება, ანუ ეხა რატო ეტენები ჩხუბში? ნახეთ, აქ არის შემთხვევით არავინ არ ეტენება. ყველანი ასრულებენ გარკვეულ დაკვეთებს, ხო? აბა უშიშროების სამსახურის პასუხისმგებელმა პირმა თქვა, კი, გამოტენილია ქართული სახელმწიფოს არა და უშიშროების სამსახურს უნდა კონდეს ერთი მითითება. კონტროლის მექანიზმები არსებობს, იმიტომ უშიშროება არ შეიძლება უკონტროლო სისტემა იყოს, მაგრამ ფაქიზი ინსტრუმენტებია, აკეთეთ თქვენი საქმე. თქვენ გონიათ ესენი სანამ თლად არ განადგურებულა, რა აგენტებს ვერ და მაგრამ კიდე გეუბნებით. ეს განცხადება პოლიტიკური ნება არ არის. ეს არის პოლიტიკური ნების პრობლემა და ეს იყო ჩემთვის, რომელიც უცხო არისო ეს ყველაფერი რაც მოვისმინე, მაგრამ მე ჩემთვის მაინც ყველაზე დიდი, იმიტომ რა ტრაგიკულ მდგომარეობაში უნდა იყოს ყველაზე ფაქიზი, ყველაზე სპეციფიური, როცა მაშინ ყველაზე დიდი ინტელექტუალური ძალები იქ უნდა ყავდეს შენ იმ სპეცსამსახურებში, იმიტომ ანალიტიკური სამსახურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გამოდის გეუბნება და ფაქტიურად გითხრა, რომ ნებაც არ მადლევენ ამ აგენტების დაჭერის. ფაქტიურად გითხრეს, რომ შენ თო მიხედე შენ თო. ხო, მიხედეთ თქვენ თავს. მე ეს რო დავინახე, იმიტომ რომ მე შეიარაღება არ მაქვს, მე არ მაქვს რაიმე პარტია, მე ვარ ჩვეულებრივი ერთი ნორმალური მოქალაქე და მე ამ ქვეყნის მომავალს ვხედავ არა ბიძინა ივანიშვილში, არა პარტიებში და ესეში, მე ვხედავ იმნაირ ადამიანებში, რომლებსაც გიიღირს ეს ქვეყანა, ხო ზოგია? ამისთვის ჩვენ მაიდანი თუ მოხდა, მე არსად არასდროს არ გავსულა, პირობას გაძლევთ, რომ ერთ-ერთი პირველი ანტიმაიდანის მონაწილე მე ვიქნები, იმიტომ რომ თუ თქვენ სახელმწიფო გინდა, მოდით პირდაპირ უთხრათ ამ ვითომ დასავლურო ვინ არიან, ესენი არიან დასავლური ორიენტაციის, ამათ რა აქვთ დასავლური კულტურის? არაფერი, ხო? არ შეიძლება რომ დავჯდეთ და ქვეყნან საკუთარ სახელმწიფოზე მოვილაპარაკოთ, შენ გაქვს რაღაცა პრეტენზიები, მე მაქვს რაღაცა პრეტენზიები, ამ ქვეყანას რომ არ ვავნოთ, ამ ქვეყანას ხას უსვამ და კიდე უფრო აგრესიული და მოურიდებელი ვიქნები. ქართველები დაკარგავენ ამ ქვეყანას. თუ ასე გაგრძელდება მოვლენები, ქართველები დაკარგავენ, დასრულდება აქ ისტორია. რატომ? იმიტომ რომ ქართველმა დღემდე ვერ გაიგო თავარი მსოფლიო პოლიტიკური მოთამაშეები, რაზე არიან ერთმანეთზე დაპირისპირებული. სიკვდილ სიცოცხლეზე არის ბრძოლა.
იმიტომ რომ იშლება 200-წლოვანი სისტემა, რომელსაც ვერაფერი ვერ გადაარჩენს ამ მაგრამ არის მეორე ეს ყველაფერი რომ მეტნაკლებად ეკონომიკები შენარჩუნდეს, მას შეიძლება რესურსები. ეს რესურსები ევროპაში არ არის. ამერიკელები ევროპელებთან შედარებით 10 თავით უკეთეს მდგომარეობაში არიან, მაგრამ ამერიკა იმდენად მძლავრი ქვეყანაა ჯერჯერობით, რომ მას არეალი ჭირდება. თუ არეალი მთელი მსოფლიო იყო, ეხლა აშკარად აღარ არის მთელი მსოფლიო, მაგრამ ის გლობალური სამხრეთი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, უკვე იმას საკუთარი პრეტენზიები გაუჩნდა, თქვა რომ მაგალითად ახლა ინდოეთი ყიდულობს რუსული ნავთობის დიდ ნაწილს და მეორე თვითონ ყიდის ევროპაზე, ხო? ეხლა ეგ 20 წლის წინ ვიღაცას ვაშინგტონში რომ მოეყოლა ანეკდოტად ჩათვლიდნენ. იგივეა სამხრეთ ჩრდილო აფრიკის ქვეყნები, რომლებიც ბწყინვალე ბიზნესი ააგეს და იგივეა თუ გნებავთ ევროპის ქვეყნები, რომლებიც იმდენად აი ახლა გამოქვეყნდა ბოლო მონაცემები რუსეთისა, მიუხედავად იმისა მოიყლო ნავთობის და შემოსავლი, თუმცა მაინც კოლოსალური შემოსავლებია. რაზეც მე ადრე ვამახვილებდი, იმიტომ რომ მე ვკითხულობ მონაცემებს, სტატისტიკას უყურებ რუსებისა, ამერიკელებისა, არა ენერგომატარებლების გაყიდვით მიღებულმა ფულმა გადააჭარბა დიდად ნავთობის და ბუნებრივი აირით მიღებულ ფულს. რაც უფრო დრო გავა, მით უფრო ნაკლები იქნება, რომ გონიათ, რომ აი მაკეინის სისულელეს რომ იმეორებენ, აკა ბენზონო კალონკა არის, ხო, ბენზონო კალონკა. ამერიკელებმა ჩაატარეს გენიალური გეოსტრატეგიული ნაბიჯი, რუსეთი ჩამოსვეს ნავთობის ნემსიდან და ჩაახუტეს ჩინელებს. Ну, ამას მოხერხება უნდოდა, ეგ არისო ეგეთი სისულელის გაკეთება, ეგეთი მარტივი არ არის. ორიოდე დღის წინ ერთ-ერთ ცნობილ ევროპულ გაზეთში ასეთი ფრაზა ამოვიკითხე, რომ რუსულ ნავთობზე და გაზზე საერთოდ უარს რო ვიტყვი, ჩვენ ჯერ კიდევ ძალიან დიდხანს ვიქნებით დამოკიდებული ამერიკულ თხევად გაზზე. რა დიდი სტრატეგიული გადაწყვეტა. ხო, ანუ მილის მაგივრად გემებით ვეზიდებით, მაგარი გეგმაა, ხო? Ну, აი, ჩვენ ახლა 5 წუთი დაგვჭა სუ ეთერის რა და მე მინდა რომ ბოლო ესეთი საკითხი წამოჭრა და გთხოვოთ, რა, აი, რახან თქვენ თვლით, რომ მაიდანის საფრთხე რეალურია, ერთი და მეორე, თუ გვინდა რომ საერთოდ ქვეყანა გქონდეს, ვერ ვიჯდებით სახლში. რას ეტყოდით თქვენ იმ საშუალო სტატისტიკურ ქართველს, რომელიც შეიძლება რაღაც ახლა მუშაობს, ზოგი რაღაც გლეხია, ზოგი მუშა არის, ზოგი რაღაც ბიზნესი აქვს, ანუ წესიერი მშვიდი ქვეყანა რო იყოს, საერთოდ არ უნდა ანაღლებდეს ამას ეს რაღაცა გეოპოლიტიკური თემები, მაგრამ უწევს, აი, რას ეტყოდით მაგ ადამიანს, ვინც ახლა ფიქრობს გახდეს თუ არა ანტიმაიდანის წევრი, რა საჭიროა საერთოდ ეს ყველაფერი და რა უნდა ქნას ეგეთმა ადამიანმა? ეხლა მე პირდაპირ ჩამოვაყალიბებ იმას, იმიტომ არის სიტუაცია, როცა შენ არჩევანი უნდა გააკეთო. არჩევანი რაზე კეთდება? ქართული სახელმწიფოს მომავალზე და ქართული სახელმწიფოს მოსპობაზე. ის ბლეფია ყველაფერი, რაც ევროპული რაღაც ორიენტაცია, ეს ევრო 12 პუნქტიანი გეგმა და ასე შემდეგ. მანახეთ, ერთი ადამიანთან არ შეიძლება რომ დავჯდეთ და გვითხრათ. მანახეთ ერთი პრობლემა ქართველებისა და საქართველოში, რომელიც გადაწყდება ამ ნაბიჯით. 2014 წელს, როდესაც ის დიდი რეკლამა კეთდებოდა, რომ აი ჩვენ ევროპასთან იმ ასოცირების ხელშეკრულება, მე წავიკითხე 1000 დოკუმენტი და სამეცნიერო სტატია დავწერე, რომელიც დევს დოკუმენტალურად, საელჩოებმაც ნახეს, 1-2 საელჩო მოსული იყო კონსულტაციებზე. დავწერე, რომ არაფრის მომცემი არ არის. იმიტომ რომ წავიკითხე ეს დასაწვავი და არაფერი არ არის იქ, რომ შენ რაიმეში გარგოს. გარგო რაიმეში, რუსეთი რატო ყავს ნომერ პირველი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი, როცა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება გაქვს. ევროპასთან დადებულია ხელშეკრულება, რომელიც სასარგებლოა მხოლოდ ევროპელებისთვის.
Rad logicuri, ha, mero europele bisatgeze, ha, mete geți dau debdis hoastan, la ce ha. Arita, chvenia, chveni pozițiari aseti. Da, ăla normaluri adamienis poziția. Chven gvinda rom sahemtsipoši ariqo sareuloba da khelisupleba iqos tavis adgilze da tavis doneze. Tu ჩვენ ხედავთ რომ ხელისუფლება აღარ ასრულებს თავის მოვალეობას, ის უკვე кайხანი არ ასრულებს ამ მოვალეობას და მიყავს ქვეყანა იქითკენ საიდანაც მე ან ძალიან დიდი სიცხლი უნდა დაიღვაროს, ანდა შეიძლება აღარაფერმა მოაბრუნოს, იმიტომ რომ გავიაროთ არდაბრუნების წერტილი. ჩვენ არდაბრუნების წერტილამდე დაგვჭირა დაახლოებით მაქსიმუმ, მაგრამ ისე ჩქარდება ეს პროცესები 10 წელიც აღარ დაგვჭირა. ამიტომ tu ce nu credeți rom, ხელისუფლება აკეთებს გითხარით 2011 წელს უამრავ ხალხთან განავ მალავდი, ხო, რომ ამათ მოიყვანენ, მერე ამათ გაიყვანენ, ისევ იმათ მოიყვანენ. ჩვენ მივედით ზუსტად იქამდე, რომელიც 2000, რატო? მე გავლილი მქონდა ყველა ის გზა და შესანიშნავად ვიცი რა არის პოლიტიკა, როგორ კეთდება კულისებში პოლიტიკა, რა ზედაპირზე ხდება. ის არის მეათე ხარისხოვანი, ეს ნიღბავს რეალობას. ამიტომ არჩევანია გასა, არ გინდათ თქვენი ქვეყანა? დაიმშვიდობებით. გინდათ? Დაველოდოთ ხელისუფლებას, მაგრამ თან ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩემ შვილს, ჩემ ოჯახს ამ ქვეყანაში ასე თუ მოხდა მომავალი არ აქვს. დანარჩენი თქვენ გააკეთეთ არჩევანს. გარეთ არ გინდა მიშა ორი გინდა თუ მიშა პირველი გინდა, ღმერთმა მოგახმაროთ, ხო? ამ ნოტაზე ჩვენ მოგვიწევს დასრულება, იმიტომ რომ საეთერო დრო ამოგვეწურა. დიდი მადლობა, რომ ეს ამ თემებზე ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალურია და ნახოთ, იმედია საქართველო ამ რთულ ესეთ კრიზისულ მომენტს მშვიდობით გაივლის. 30 წელია ასეთი რთული მომენტი არ ყოფილა. Ღმერთმა გვიშველოს. მადლობა და დაელოდეთ რეალ პოლიტიკა მალე დაბრუნდება იგივე საინტერესო თემებით და ახალი სტუმრებით. კარგად ბრძანდებით. Anti-Maidanis მოძრაობას.